საღამო 7-ისა 22 საათზე მაესტრო იწყებს თქვენს ინფორმირებას. უამრავი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციით ეთერშია კვირის ინფორმატორი. დღეს პროგრამაშია. საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვანი კულტურული სიახლეების ვიდეო კოლაჟი. რამდენად სრულმორწმუნეები ვართ და რისთვის გვჭირდება ასტროლოგია. კაბუს და ზურა ხაჩიძის დუეტის საკონცერტო ვერსიის ტელეპრემიერა. ქართული ცეკვის დედოფალს 95 წელი შეუსრულდებოდა. გასული კვირის პრესის მიმოხილვა. სოსო თოლორაია ახალი სიმღერით. ტელეპორტრეტში მაია კანკავა. ლელა ტურტუმიას გეგმები და მისი პირველი სოლო კონცერტი. ასე რომ გადაცემას საინფორმაციო კოლაჟით ვიწყებთ, როგორც ყოველთვის ყველა იმ საინტერესო და მნიშვნელოვან მოვლენაზე გავაჩერეთ ჩვენი ყურადღება, რაც ერთი კვირის განმავლობაში ჩვენი ქალაქის შოუ-ბიზნესურ და კულტურულ სივრცეში მოხდა. სულ მალე თბილისში ახალი კულტურული ცენტრი გაჩნდება, რომლის სამშენებლო სამუშაოებში ზუმბა და 33 წარმომადგენლები მონაწილეობენ. სტუდია მელოდიაში, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია უფუნქციოდ არის დარჩენილი, ნიაზ დიასამიძე და ზუმბა გადასახდნენ. მათ გეგმებში კინოხელოვნების მულტიპლიკაციის თეატრალური და ქორეოგრაფიული დადგმების ვიდეოკლიპებისა და სხვა მუსიკალური პროექტების განხორციელება შედის. ახალი სტუდია, სადაც ჩანაწერების გარდა ცოცხალი კონცერტის გამართვაც იგეგმება და მასში ხელოვნების სხვადასხვა სფეროში მოღვაწე ადამიანები გაერთიანდებიან, ქართულ აუდიტორიას პრეზენტაციით გაეცნობა. ამ კვირაში ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში საქველმოქმედო ფონდი იავნანას ზეგიდით 2 კონცერტი გაიმართა. ქართველი მაყურებლის წინაშე შემოქმედებითი საღამოთი ქალბატონის სოფიკო ჭიაურელი წარსდგა, რომელმაც სასცენო და კინოროლების გარდა საკუთარი ცხოვრების ყველა მნიშვნელოვანი დეტალი გაახსენა მაყურებელს. მეორე საქველმოქმედო კონცერტი თბილისში ახლახანს დაბრუნებულმა ბატონმა ბუბა კიკაბიძემ შესთავაზა მონატრებულ მაყურებელს. ორივე კონცერტიდან შემოსული თანხა მშობელთა მზრუნველობას მოკლებულ ბავშვთა სახლებს გადაეცემა. ახალგაზრდა მწერალი ანა კორძაია სამადაშვილი ავსტრიელი მწერლის ელფრიდ ელენიკის რომანის საყვარლების თარგმანზე მუშაობს, რომელსაც ილუსტრაციებით პოპულარული ქართველი ფოტოგრაფი გურამ წიბახაშვილი გააფორმებს. ფოტოებისა და ნახატების კომბინირებული ორიგინალური ილუსტრაციით წიგნს ქართველი მკითხველი სავარაუდოდ რამდენიმე თვეში მიიღებს. თბილისის სათავგადასავლო და ექსტრემალური სატელევიზიო ფილმების მეორე საერთაშორისო ფესტივალისთვის ემზადება, რომელიც 10 თებერვლიდან 5 მარტის ჩათვლით გაიმართება. ფესტივალის სახელწოდებაა ნიამორი და მისი მიზანია ხელი შეუწყოს ექსტრემალური დოკუმენტური ფილმების განვითარებას. ფესტივალის ფარგლებში კინოჩვენებების პარალელურად ფოტოგამოფენებიც მოეწყობა, რომელშიც 3 თაობის ფოტოგრაფ ალპინისტთა ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი. ამ კვირაში რუსეთის სიცივეებს რუსული გადამღები ჯგუფი თბილისში გამოექცა. ეთნოგრაფიულ მუზეუმში მოკლემეტრაჟიან მხატვრულ ფილმზე გადაღებები მიმდინარეობს. მეორე მსოფლიო ომის შესახებ ფილმს რუსეთში ცნობილი კლიპმეიკერი ვასილ ჩიგინსკი იღებს და მასში მთავარ როლს დიმიტრი არლოვი ასრულებს. გალერეა ჰობიში სოხუმელი მხატვრის ელდარ ქავშბაიას პერსონალური გამოფენა გაიხსნა. საკმაოდ სიმბოლური სახელწოდებით დახურული ქოლგები. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ზღვის თემაზე შექმნილი პეიზაჟები. გროტესკი კონკრეტიზაცია და აბსტრაქტულობა. მოკლედ ყველა ის ხერხი, რომელსაც მხატვარმა საკუთარი გრძნობების გამოსახატავად მიმართა. ლექსენი საბერძნეთიდან ახალი შთაბეჭდილებებით და ახალი ალბომის ჩაწერის იდეით ჩამოვიდა. მაესტროს ხმისჩამწერ სტუდიაში ამ კვირაში მან ორ ახალ სიმღერაზე დაიწყო მუშაობა. ასე რომ მალე ლექსენის თაყვანისმცემლები რეპერის რიგით მესამე ალბომს მიიღებენ. ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში ჯუზეპე ვერდის ოპერაზე აიდა რეპეტიციები მიმდინარეობს. სპექტაკლში სათამაშოდ საქართველოს საზღვრებს გარეთ მოღვაწე პოპულარული საოპერო მომღერლები მოიწვიეს, რაც იმაზე მიანიშნებს, რომ სერიოზული ცვლილებები თეატრში აშკარად დაწყებულია. ამ კვირაში კინოსტუდიის საცავში გაჩენილი ხანძრის შედეგად ქართული ფილმების გარკვეული ნაწილი მთლიანად განადგურდა. სამწუხაროდ სწორედ მსგავსი შემთხვევა აღმოჩნდა საჭირო იმისთვის, რომ კინომემკვიდრეობის ციფრული არქივის შექმნის შესახებ სპეციალური ფონდი შექმნილიყო.
ამ კვირაში კინოთეატრ ამირანში ნანა ჯანელიძის მოკლემეტრაჟიანი ფილმი საშობაო საჩუქრის პრემიერა შედგა. ფილმზე მუშაობა რეჟისორმა შარშან დაიწყო და ის მთლიანად თბილისშია გადაღებული. ერთ-ერთ როლს ფილმში მაესტრო ელი ლევან ლელაშვილი, იგივე კიჭა ასრულებს. კინოთეატრში შეკრებილმა საზოგადოებამ ფილმს უმაღლესი შეფასება მისცა და საერთაშორისო წარმატებებიც უსურვა. ჩვენ ვაგრძელებთ თქვენს ინფორმირებას. ქუჩაში მანქანით მიმავალს წინ კატა თუ გადაგირბენს, უნდა გაჩერდე და დაელო და სხვა როდის გაივლის, თორემ დაითარსებიო ამბობენ. იმასაც ამბობენ მარილი თუ დაგეპნევ ან წყალი დააცხი, ან მარცხენა მხარზე გადატარებით სამჯერ უკან გადაყარე, თორემ ჩხუბი მოგივაო. მოკლედ უამრავი ასეთი წესი არსებობს, რომელიც არსად არ წერია, თითქოს ყველამ ვიცით, რომ ამისი არ უნდა გვჯეროდეს, მაგრამ მაინც რატომღაც ყოველთვის ვასრულებთ ხოლმე ასეთ საკმაოდ სასაცილო რიტუალებს. ხშირად სიზმრების გავლენის ქვეშაც ვექცევით, ანუ თუ ცუდ სიზმარს ხედავთ, ან წყალს ვატანთ, ან იმ დღეს გარეთ გასვლას საერთოდ ვერიდებით. ყველაზე მასიურად კი ასტროლოგიას მივმართავთ, ანუ მეცნიერებას ვარსკვლავთა განლაგების შესახებ. ვარსკვლავების კარნახით მნიშვნელოვან გარიგებებს გეგმავთ, ბავშვის აღზრდას ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით ვცდილობთ, მაგნიტური დღეების შესახებ ინფორმაციის გაგებისას კი ჩვენს ჯანმრთელობას და ბუნება-ხასიათის განწყობილებას ვცდილობთ მართოთ რაღაცნაირად. მოკლედ ამ ყველაფრის ხან გვჯერა, ხან უბრალოდ ვცდილობთ რომ გვჯეროდეს, იმიტომ რომ საკმაოდ პრობლემური ცხოვრება ცოტათი გავიხალისოთ. ძალიან დაგვაინტერესა ცნობილი ადამიანების აზრმა ამ თემასთან დაკავშირებით და მოდით ახლა ჩვენს სიუჟეტში ყველამ ერთად მოусმინოთ ზოგიერთ მათგანს. ვარსკვლავები გვამცნობენ, რომ დღეს თქვენ, ჩვეულებრივ მოკტავებს წარმატებული დღე გექნებათ. შეგიძლიათ გამართოთ მოლაპარაკებების საქმიან პარტნიორთან, ან სულაც მომგებიანი წინადადება მიიღოთ. შეგიძლიათ დაგეგმოთ მოგზაურობაც. ხოლო თუ ვარსკვლავი ხართ თანაც საესტრადო ვარსკვლავი, მაშინ არ არის გამორიცხული თქვენმა საკონცერტო გამოსვლამ დადებითი შედეგი გამოიღოს. მოკლედ დღეს მსმენელი თქვენს მიმართ კეთილგანწყობილია. რაც შეეხება სპორტს, ამ მიმართულებით ზუსტად განსაზღვრეთ თქვენი სტრატეგია და გაიაზრეთ მოწინააღმდეგის შესაძლებლობები. ასე რომ დღე ყველასთვის დადებითია, შეეცადეთ იგი ასევე დაგეგმოთ და გამოიყენოთ. მოკლედ ასტროლოგიური პროგნოზის მიმართ მიდრეკილება ყველას აქვს, თუმცა მათგან მხოლოდ ნაწილია აქტიურ კავშირში ამავე პროგნოზთან. დანარჩენები კი უბრალო მოყვარულებად შეიძლება ჩავთვალოთ. მოკლედ ეს უკანასკნელი, ანუ დანარჩენი ის კატეგორია, რომელიც ვარსკვლავებისგან მიღებულ ინფორმაციას მხოლოდ ზერელედ თუ გადაიკითხავს. ასეა თუ ისე ქართულ შოუ ბიზნესში, ისე როგორც სპორტში, ასტროლოგიურ პროგნოზს მაინც მიმართავენ და ითვალისწინებენ, თუმცა სხვა საქმეა რამდენად აქტიურად ხდება ეს. როდესაც კონცერტის დღეს ნიშნავთ ხოლმე, მიმართავთ ხოლმე ბატონო მიშა ცაგარას. ანუ მიმართავთ რაზე რომ დაახლოებით ისეთ დღეებს გვეუბნება, საიდანაც დადებითი ენერგეტიკა დადის ჩვენს ირგვლივ რა. ანუ ვარსკვლავთ მრიცხვლებთან ახლოსავად. ვცდილობთ რომ ისეთი დღე ავიღოთ, რომ სადაც დადებითი ენერგია იმოზრებს თვითონ მოსახლეობაში, თვითონ იმ ადამიანის ირგვლივ, ვინც რაღაცის გაკეთებას აპირებს. აქ ლაპარაკი არ არის ფინანსურ საქმიანობაზე. და მინდა არ მინდა ვკითხულობ, აი ზუსტად იმ მონაკვეთს ვერძი, სადაც წერია და რატომღაც არ ვიცი დამთხევა თუ რაღაც, აი თითქოს რაღაცნაირად ყოველთვის ვითვალისწინებ. ასტროლოგიის მე ჯერა რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩახედული არა ვარ შეგნით და უბრალოდ აი რაღაც დოკუმენტური ფილმი მაქვს ანახი ასტროლოგიაზე და აი თვლი რომ საკმაოდ ცოტა მეცნიერება საინტერესო. ხშირ შემთხვევაში გიწევს აი ჟურნალებს რო ათვარიელებ, ეხლა მაინდა მე ჟურნალი ვიყიდო იმისათვის რომ წავიკითხო თევზები რა შეიზამენ დღეს თუ ხვალ, ეგრე არა, მაგრამ აი თუ მოგიწია სადაც ჟურნალის თქვათ ნახვა, წაკითხვა დათვარიელება, აქ შემთხვევაში თქვენ ბოლოსკენ არის ხოლმე, ბოლო ფურცლებზე და იქ ვიყურები ხოლმე. სხვათა შორის ცნობილი ადამიანების უმეტესობა ხშირად არა მხოლოდ ერთჯერადი ასტროლოგიური პროგნოზით მაყოფილდება, არამედ უფრო შორსაც მიდის და კოსმოგრამის შესადგენად, რომელიც ადამიანის შესახებ ყველაზე ინფორმაციულ სურათს წარმოადგენს, ასტროლოგს მიმართავს. თუმცა არიან ისეთებიც, რომლებმაც კოსმოგრამის შესახებ საერთოდ არაფერი იციან. მიშა ცაგარელთან ლელას ქონია ერთხელ სეანსი, აი ზუსტად თავისი ის მიშამ გაუკეთა, მე არ ვიცი, ზუსტად ასე ძახიან რა, ვარსკვლავების განლაგება გაუკეთა რა დროს რომელ თვეში, აი როგორი ენერგიის ქვეშ იმყოფება ადამიანი. სხვათა შორის ბევრ რაღაცაში წადგომია. მაქვს კალენდარი მაჩუქეს იმ დღეს.
აი ჩვენმა ცნობილმა ასტროლოგმა. მოხაზულია ლურჯი დღებიც, თელი დღები, წვანი დღები, როდესაც ნეგატიური ბასი რაღაცა მაგდაგვარი. არაფერი, ნუ ხა ვიყურები, მაგრამ მან დრო ჩაიხედო თქო, აი არ ვიცი რა უნდა ქნა. მაშინ აი რაღაცა დღეს შეიძლება კაცსა შეხვედრა იქ საქმენი იქ წერია რომ არ შეხვდებოდა. ნუ რა უნდა ქნა, ეხლა ეგრე ან ეს კაცსა ვერ მოიცლის, ან შენ ვერ მოიცლი და აინდა მაინც ახლა რაღაც შეიძლება სერიოზულზე როცა შენ თვითონ გეგმა რაღაც ოპერაცია თუ რაღაცა ჯანდაბას დაამთხვევი დღეებს რა. სხვათა შორის ასტროლოგია, რომელიც იდეალურ შემთხვევაში უბრალო გართობად კი არა სერიოზულ მეცნიერებად განიხილება, ასევე იდეალურ კავშირში ნამდვილად ვერ მოდის რელიგიასთან. თუმცა ცნობილი ადამიანების უმეტესობა ამ ორ, ასე ვთქვათ, დაპირისპირებულ მხარეს მაინც წარმატებით ათავსებს ერთმანეთთან. სხვათა შორის არის შემთხვევები, როდესაც ასეთი შეთავსება ვერ ან არ ხერხდება. მოკლედ შედეგი ასეთია. ყოველთვის ამბობენ ხომ ესეთი წინააღმდეგობრივად არის, რომ აი თუ ხარ მორწმუნე, არ უნდა გჯეროდეს, ნუ ალბათ ეხა ამაზე ანუ რისი თქმა მინდა იცით რომ ეხა ის მომენტი რომ მე დავუშვათ მჯერა ჰოროსკოპების არ ნიშნავს იმას რომ ამჯერა ღმერთის რაზეა ლაპარაკი პირიქით ანუ ამის აწონვა რომ მომეხდეს ნუ რაზეა აქ საერთოდ რომელ აწონვაზეა ლაპარაკი უბრალოდ ეს არის ჩემი რაღაცა ინტერესი იმიტომ რომ ალბათ ბავშვობაში მე წავიკითხე პირველად ის ჰოროსკოპები ხო გამოვიდა ალბათ რაღაცა ჩემი ბევრი ხასიათი დაემთხვა საკმაოდ რელიგიური ადამიანი ვარ და ყოველ დღეში მაქვს სურვილი ამისა რომ ვიყო რელიგიური და შეიძლება ქვეცნობიერად აი ესეც თქვათ ებრძვის ჩემში ეს ამბავი. რაც შეეხება ცრურწმენებს, ისინი არა მხოლოდ ჩვეულებრივ მოკვდავებს აქვთ უხვად, ან ძალიან უხვად, არამედ ცნობილ ადამიანებსაც. ყველაზე მარტივი ცრურწმენებიდან დაწყებული, მაგალითად შავი კატა ან ავითვალი სერიოზულ მაგალითებამდე დასრულებული. და რადგან არსებობს ცრურწმენა, ცხადია არსებობს მასთან ბრძოლის ხერხებიც, რომლებიც ბევრს საუკეთესოდ აქვს ათვისებული. შავი კატის არ მეშინია რატომღაც, რატო არ ვიცი. შავი კატა თუ გადამირბეს ვაჩერებ რაღაცას ვაკეთებ, იმას ვერ ვიტყვი რა. პენალის დარტყმის დროს შეიძლება შენთვის რაღაცა გაიფიქრო თორე ხარ. სად არის იმის დრო ზანამ პასი მოდის ან ვიღაცას ეძახი ბურთი მომეო და ანუ ბიჯერის გადაწერა. მომდის თქვათ ცუდი ემოცია და აი ეს გაფუჭებული ვარ. იგივე ლელასაც აქვს. არიან ადამიანები, რომელსაც აი რო ხვდები, არ არსებობს რომ დღეს რამე გამომივიდეს. და თავს ვანებებ. აი ამას თუ სრულწმენას ვეძახით, მაშინ ამისი მწავს. და ბოლოს მნიშვნელოვანი რიტუალები ცნობილი ადამიანების ყოველდღიურ და არაყოველდღიურ, ანუ შემოქმედებით ცხოვრებაში. როგორც გაირკვა, სწორედ ეს ცნობილი ადამიანები უმთავრესად სცენაზე გასვლის წინ ერთსა და იმავე ეგრეთ წოდებულ რიტუალზე თანხმდებიან. კერძოდ კი ასეთზე. რა თქმა უნდა. ეს რიტუალი არის ყოველთვის. ხშირად გადამიწერია ბეჭვარი. და ალბათ ღმერთისთვის მიმინდია ის თქვა რასაც მე იქ გავაკეთებ და რომ შვიდობით გამოსულიყავის ცენი და ხშირად მიფიქრია ეს იმიტომ რომ ხშირად არის რომ რაღაც სახიფათო რაღაცები ხდება სცენაზე შეიძლება საერთოდ ჩამოარე რაღაცაზე დაგეცეს და აი ყოველთვის მიფიქრია მე შვიდობით გამოვიდოდეს სცენიდან და არ შემეშლებოდეს არაფერი და კარგად ჩავიდეთ ეს ყველაფერი როცა ჩემ ცხოვრებაში ყოფილა დიდი საპასუხისმგებლო ყოველთვის ვიცი ანუ ერთადერთი რასაც ვაკეთებ ვიძები იჯვარს და ვამბობ რომ ღმერთო აი ხანდახან ჩერდები იმის იქით არც ვიცი აი ღმერთო მიშველა აი ღმერთო ანუ ის ლოცვა რომ ყველაფერი ჩამთავრდეს ანუ სიკეთით თუმცა ამავე ცნობილი ადამიანების სპორტული ნაწილი ასე იქცევა. მე მაგალითად მინდორზე გასვლისას ხელებს უსვენდი ბალახზე და მე ყურებზე ვშვებოდი ეს ლევან ზოძოაშვილმა ვითხრა ერთხელ და რაღაცა ტრამები თამაშისას ფაქტიურად არ მიმიღია რა. აი თამაშზე ტრამა არ მიმიღია. ხშირ შემთხვევაში ვიღებდი ვარჯიშზე რა. ავტობუსში მაგალითად ჩუიდან არავიდოდი, ავიდოდი წინა კარებიდან. აი ეგეთი რაღაცები, ანჯერ ჩანთაუნა რაღაც, აი მაგდაგვარი რა. უფრო ფეხბურთთან დაკავშირებული. ასე რომ ყველაფერი ზემოხსენებული ცნობილების თუ არაცნობილების ყოველდღიური ცხოვრების წესების ჩამონათვალში მშვიდობიანად წევრიანდება. მოკლედ თუ კი გჯერათ რომ ვარსკვლავები წყალობენ და ასტროლოგიური პროგნოზის მოსმენისას ან გადაკითხვისას ყურადღებას ძაბავთ, მაშინ კიდევ ერთხელ გეტყვით რომ თქვენთვის ხვალინდელი დღეს პოზიტიური იქნება. თუმცა ეს პროგნოზი უფრო მეტად გამართლდება თუ ამას თავადაც ძალიან მოინდომებთ. ჩვენ ვაგრძელებთ თქვენს ინფორმირებას, ეთერში ისევ კვირის ინფორმატორია.
24 დეკემბერს სპორტის სასახლეში ჩვენს მიერ გამართულ კონცერტზე ძალიან ბევრი სიმღერის პრემიერა შედგა. ამის შესახებ ჩვენ ძალიან დიდი ხნის მანძილზე ვიუწყებოდით და ორი მათგანი მაესტროს ბაზაზე უკვე დამონტაჟდა. სანამ ამ სიმღერებს წარმოგიდგენდეთ, მე მინდა წარმოგიდგენთ ჩვენი სტუმრები, ესენი გახლავთ ზურა ხაჩიძე, კაბუ და სასათოლორაია საღამომშვიდობის. გამარჯობა. პირველ რიგში სანამ კონკრეტულად სიმღერებზე დავიწყებდეთ საუბარს, მე მინდა ჩვენი გადაცემის წინა თემა გავაგრძელოთ, რამდენად გჯერათ ცრურწმენების და ასტროლოგიის. მეტნაკლებად ხო პრინციპში რა მე ყოველ შემთხვევაში ეს რაღაცების კი ასტროლოგიის კი უფრო ვიდრე ცრურწმენების რაღაცა ისეთი არ გახასიათებთ რაღაც ცრურწმენები, რასაც ჩვენი გადაცემის გმირები გვყვებათ. ცრურწმენები რა რაღაც ხანდა ესე დაცილი მაქვს რომ ხელი რომ ებხანება მარცხენა ფული მოდის ხო და მარჯვენაზე მიდის. ანუ გიხდებათ ხოლმე. კი მეტნაკლებად ხო თქვენ? მე არ მებხანება არც მოდის და არც მიდის, მაგრამ აი შავკატებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ რომ ეს რომ გადაიბენდო ხომე ადრე თუ რაღაცებს ვაკეთებდი ხომ ხუებსის როდი და კიდე გადამირბინა და რაღაც მაგრამ მე მითხრეს რომ კატაო რო გადაგირბენს არაფერი არ უთხრაო და დღე კარგი გექნება და ინგლისში ყოფილა პირი ხომე არა ოიცი შავი კატა რო გადაგირბენს ხო რაღაცა წარმატებული დღის ის არის რომ ხო და აღარ შვები რა მაგასაც და ისე ცრუწმენები რავი არ მგონია რომ რაღაცაი რაღაცები ჯერ მეც ნაკლებად მჯერა, იმიტომ რომ ძირითადად ბავშვობაში რაც გაბუნ თქვა კატასთან დაკავშირებით. ესე კატა ყველაზე აქტუალურია და როცა ფეხბურთს თამაშობდი, აი რატომღაც მეგონა რომ აი როცა ვთქვათ იმ გძნობდი წინასწარ სანამ გავიდოდი თამაშზე რომ იმ დღეს ბურთს გავიტანდი, გოლს გავიტანდი, აი ეს იყო და ეს მეტი არაფერი დანარჩენი ბოლომდე ღმერთს მე მომივიდა ერთხელ მაგარი მოტოციკლეტით რა ბავშვობაში მაგრამ ერთობოდი ხოლმე მოტოციკლეტი მიყავდა სულა გავედი და კატამ გადამირბინა და მეთქი ხვალ შევიდეთ ხო რა უყარო და მეთქი არა და დავგაზე რა და ბევრი მოძრავე ძალიან და სახში რომ მივიდი კარებთან დავეციტო კატას და მომიდა და მეთქი აი კატამ გადამირბინა რა ძალიან დიდი ტალახი იყო და ცუდად გავაჭირე კარგით, მოდით საქმეს მივხვდეთ როგორ შედგეთ თქვენი დუეტი. დავიწყოთ აქეთ. ხი შენ თქვით მე მგონი კარგია მაგრად რა ვიცი ჩვენ მაყოფილები ვართ ძალიან საიდან წამოვიდა იდეა, იმიტომ რომ მაყურებლისთვის ცოტა უცნაური იყო თავიდან რომ გაიგეს რომ აი ქუჩის ბიჭები, ერთ-ერთი ქუჩის ბიჭი და კაბუ ცოტა არ უკავშირდებოდა. პრინციპში მე მეკუთვნის, იმიტომ რომ მინდოდა გავიკეთებინა მე და კაბუს დუეტი. მე როგორც თქვენს გადაცემაში, ერთ-ერთ გადაცემაში აღვნიშნე, ეს თავიდან გვინდოდა ჯგუფს გავიკეთებინა, მაგრამ რატომღაც არ მოხერხდა. და იმის შემდეგ დაიბადა ხო ძალიან დიდი ხნის წინ როცა რა მაგაზე როცა შევხვდებოდით ხოლმე სულ ლაპარაკობდით მაგაზე მაგრამ რაღაცა ვერ მოხერხდა და ვერ ჩამოუყალიბდით კი არა და რაღაც ვერ შევხვდით რაღაცა მე ზურამ ითავა და გააკეთა კიდეც რა საბოლოო ჯამში ჩაიწერა და რა ვიცი მე ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ ერთი დარჩა რომ თუ ეს მაყურებელს მოეწონება თქვენს მაყურებელს მოეწონება აუცილებლად ეს მგონია ჩვენ ძალიან ბედნიერები ვიქნებით. ისე რატოა ეს დარწმუნებული? რაღაც სიმღერაც ისეთი გამოვიდა. აი მე მინდა კონკრეტულად სიმღერაზე. მე შესაძლოა თქვენ სიმღერას ორივეს აერთიანებს ერთი რაღაც. მე მგონი ეს არის კალკი უცხოურიდან, ხო? ანუ არა მოპარული, უბრალოდ იმ მოტივზე გაკეთებული. კი, მე მინდა ხაზი გაუსვა ამ სიმღერის ჩვენი დუეტის კომპოზიტორი არის ერეკლე დიდია. აქ თქვათ როგორც ესეთი სიმღერა თვითონ მელოდია და ჰარმონია არ არის მოპარული, უბრალოდ არის არანჟირების რაღაცა სემპლები მოხსნილი და ეს არის და ეს ისიც მოხსნილი არ არის შექმნილია ზაზა უწუკეულაშვილთან, ხუბუკეულაშვილთან სტუდიაში და რა ვიცი, მე ვფიქრობ წარმატებული და საინტერესო გამოვიდა. ხო, რაღაცები მაინც ახლა რო ვთქვათ, რაღაცები ყველაფერი რაღაცას გავს, ხო? ეგრეა რა, ახლა რაღაცა ახალის შექმნა კი, მაგრამ არა, კარგად გავს, არის რომ ცუდად გავს, არა, კარგად გავს რა, ანუ ის რაღაცა ცოტა თქვენ მოდით თქვენ სიმღერაზე გვიამბეთ. მე მაპატარ. ხო და მე მგონია რომ არაფერი ამაში კრიმინალი არ არის, არა? რა თქმა უნდა. თქვენ რა სიტყვით თქვენ სიმღერაზე? ჩემი სიმღერა ეს არის იტალიელი ჯაზმენი არის, ესეთი პინო დანიელი, ალბათ მეცით ყველა და ეს სიმღერა ეკუთვნის მას, ცოცხლად ასრულებდა, ცოტა სხვანაირი არანჟირებით და ბატონმა თემურ უღლავო, მითხრა რომ იქ ვარ გააკეთებდიო ამას ქართულ ვარიანტში და მე თვითონ დავწერე ტექსტი, არანჟირებაზე კოწიკა ნონიკოვი დამეხმარა
ზაზა ხუციშვილი ბაძო გიტარაზე, კახუჩელა დრამზე და რაღაც ნახევრად ცოცხალი ნახევრად ისეთი გამოვიდა და მთლიანობაში ასე შევკართ. მე ეს 2 წელი თუ რაღაც ძალიან დიდი ხანი იდო მოკლედ ეს სიმღერა. და აი ბოლოს პრემიერა პირველად აფხში შეასრულეთ, ხო? მე მგონი ოღონდ არა თბილისში. არა, ხობულეთში ლექსენის კონცერტზე კი. ლექსენის კონცერტი გავხსენით მაგ სიმღერით და მე ახლა შესრულდა ახლა 24-ში, ხო და მე გაკლიპეს. ტექსტი არ მეკითხავს, თქვენ შემთხვევაში ტექსტი გაიყავით თუ კი, მე მინდა ვთქვა, რომ ტექსტი სადაც კაბულ აპარაკობს, ესე ვთქვათ, სადაც რეჩიტატივია. კაბულს გაკეთებულია და ტექსტი მთლიანად სიმღერაზე ირინა სანიკიძის ტექსტია და ირინამ რაღაცა ერთად გავაკეთე. მე ასეთი კითხვა მინდა ყველას დაგისვათ. რა თქმა უნდა, კრიმინალი ამაში არაფერი არ არის, რომ ჩვენ ვიღებ ცნობილ თემებს, პირიქით, ეს ძალიან კარგიც არის, იმიტომ რომ კარგი სიმღერები გამოდის. მოპარვა ძალიან დიდი ამბავია ამაზე ატეხილი, მაგრამ ნუ ნებისმიერი თემა უკვე მე მგონი მთელ მომწოფლიომ გააკეთა. დაღეჭილია და კრიმინალის გამო ამას უბრალოდ მე მაინტერესებს რატომ ხდება, რატომ მიმართავთ უცხოელებს, ხო არ გაჩნდა საქართველოში რაღაცა მუსიკალური თემების კრიზისი. არა მარტო საქართველოში, მაგალითად, არა მარტო საქართველოში, მსოფლიოში გაჩნდა საერთოდ ამოიწურა ეს ჰარმონიული მომენტი, ამოიწურა თვითონ ეს სემპლერული მუსიკა. ნუ კარგია ცოცხალი, მაგრამ ცოცხალი მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ძალიან ფუფუნებაა ესე ვთქვათ. ანუ ჩვენ კიდე ზედ დამატებული როგორ ხიავებინა ის ცოცხალი ინსტრუმენტები და იმასთან ერთად რეპეტიცია მუსიკოსებთან, ეს დაგვიждდებოდა გაცილებით ძვირი, ვიდრე ვთქვათ ფონოგრამის გაკეთება. აქედან გამომდინარე მსოფლიო მუსიკა თვითონ არის მე ესე ვფიქრობ, ჩემი შეხედულება ეს და არავის არ ვახვევ, რომ არის კრიზისში და ხვალიდაზე გაცრავად ზურა. აი ფარელის და სნუპის ახალი კომპოზიცია რო ავიღოთ. რა არის არაფერი რითმი მიდის მარტო. აი პირით რაღაცებს ადებენ რა. ახალი პროსტა აი რა მაგრამ ნუ ჰიპ-ჰოპში ეს ჩვეულებრივი მოვლენა შეიძლება ითქვას რომ არ იყო რაღაცა ბოლო დროს უკვე რაღაცა მუსიკალური გახდა ჰიპ-ჰოპი უფრო რაღაცა სხვა მხარეს წავიდა მაგრამ აი ფარელმა რა ცოტა აქეთ წამოიყვანა მაინც უკვე რაღაცა სხვა მხარეს წაიყვანა უფრო საინტერესო მხარეს რა ის ჰიპ-ჰოპი საინტერესო თქვა ეს ფარელი მარტო იგივე სნუპისთვის, იგივე ჯასტინ ტიმბერლეიკის და ერთი ჟღერადობა ყველას. ესე იგი გამოდის ის, რომ ერთმანეთს გავლენ, ან ინდივიდუალურები არ არიან, ან სხვადასხვა რამეა. სხვადასხვა რამეა აბსოლუტურად განსხვავებული. საერთოდ სხვა მარტო ჩვენ საქართველოში არ ხდება ეს. ძალიან კარგი იქნება თუ იქნება საინტერესო მიმდინარეობა თვითონ არანჟირებებში, თვითონ ვთქვათ მიმართულებებში ძალიან კარგი იქნება და პირველი ვთქვათ ჩვენ წავალთ და გავაკეთებთ და უკეთავთ იმ არანჟირების ავტორი იქნება თუ კომპოზიტორი იქნება სიმღერას თუ რაღაცა სიახლის წავაწყდებით, მაგრამ ჯერჯერობით საქართველოში კი არა რუსეთშიც იგივე მექანიზმი მუშაობს, ანუ სემპლებს იღებენ და აკეთებენ ფაბრიკებიდან მუშაობს. ფაბრიკაც და თვითონ ევროპაც პრინციპში. პრინციპში ალბათ ყველაზე მომგებიანიც არის. ხო. სოსო, მე მინდა თქვენ კითხოთ, სიმღერა თქვენი პროფესია პირველადი არ არის, ხო? იმიტომ რომ თქვენ ხართ პირველ რიგში მსახიობი და მე რა უფრო ტელეწამყვანი ალბათ, მაგრამ ძალიან დიდი ხანია სცენაზე გეხართ როგორც დამოუკიდებელი მომღერალი და მაინტერესებს თუ გეგმავთ ალბომის გამოშვებას, ანუ რაღაცა ეტაპი უკვე გაიარეთ. ხო, რისთვის აკეთებთ ამას? წესით? საბოლოო შედეგი ალბათ ეს უნდა იყოს, ხო, რომ გაიყიდოს თქვენი პროდუქცია და აქედან შემიიღოთ შემოსავალი. თუ უბრალოდ თქვი არა თქვენ ჭიას ახარებთ ესე რომ ვთქვა. იცი რა საერთოდ სანამ მსახიობი გავხდებოდი და ტელეწამყვანი გავხდებოდი მანამდე მღეროდი ოღონდ ეს რა ლაითად რო იტყვა მე რა პროფესია ავირჩია შესაბამისად და ნუ ეს მქონდა ეს მოთხოვნილება იყო ჩემში რომ მინდოდა ხო ჭიას დავარქმოთ მატლს ყოველ შემთხვევაში რაღაცა მიხაროდა რომ ამით რაღაცას გავცემდი და მეგონა რომ გონია თქვენს რომ ვიღაცასთან მიდის რაღაც მესიჯი თქვა ხო მაგრამ აი შეიძლება ის არ იყოს და არ იყო ბოლომდე თქვა რომელიც მე მომწონს რომელსაც მე უსმენ თქვათან რაღაცა მაგრამ რაღაცა გამოდის ისე რაღაც კომერციის და რაღაც მიქსი მაგრამ ეს მაინც არ არის ის რაც მე მინდა და ანუ აპირებს რომ გააგრძელოთ დაუშვათ ეს ჟანრი არის მიმართულება რომელიც თქვენ მოგწონთ ანუ სიმღერის გაგრძელებას ვაპირებ შეიძლება გაცილებით უფრო სერიოზულად ვიდრე თქვა დღეს ტელეწამყვანი ვარ ან მსახიობი ამაზე მიფიქრეო მაგრამ დღესდღეობით არა ნუ ერთმანეთს რა თქმა უნდა ალბათ ხო არანაირ პირიქით კაბულ შემთხვევაში თამაში დაუწმუნდით ხო თეატრი და
ნათელი მაგალითი. საესტრადო სცენა ერთმანეთს ხელს არის. კაბო, აქვე მე არ შემიძლია არ კითხოთ რეალურზე, როგორი გამოხმაურება. მე ვიცი მაყურებლის მხრიდან, მაგრამ აი თქვენი ახლობლები, თქვენი თუნდაც ოჯახის წევრების მხრიდან როგორია, არ დაიღალეთ. მოკლედ დროს გა. იცი რა, აი ზოგჯერ რაღაცნაირად ცოტა ისეთი ის არის ხოლმე, რომ ვიღლები იმითი რომ რაღაცა ვფიქრობ, რომ ეს ხალხი ხა ამას რო უყურებს, როგორ დავბოდიალობ ტყუილადო. მეთქი არ იღლებ იმათზე ვფიქრობ და აი მაგაზე ფიქრით ვიღლები ხოლმე და სულ ვცდილობ რომ რაღაცები ვაკეთო მაყურებლისთვის, რომ არ მოიწყი. მანამდე მე რეალურამდე დამპირდით, რომ სპეციალურად არაფერს. ხო, არაფერი და სპეციალურად რა, ეხლა როცა კამერა როცა იღებს ხოლმე რაღაცებს, სულ მიშდება რომ რაღაცები ვიკაიფო რა და სულ ეჭყანები ხოლმე და ამის გამო მე ვიღაცები მაძლევი შეიძლება. ახალგაზრდა ბიჭი ხარ. ძალიან ლამაზი. რატო იჭყანები კამერაში? რატო იჭყანები და ამის მერე მე რაღაცა მისმახ ხოლმე რომ მეთქი კაი მაშინ არ დავიჭყანები და მოიშვი. არა, მე გეტყვი. ხო და რა ვაკეთე ხოლმე არ ვიცი ხო არა. ხო არა, შენიშნეს მოიშვი ბოლომდე, იმიტომ რომ ძალიან მაგრად გამდის. ნუ ეს შოუც გამართლებულია ზუსტად იმიტომ რომ არის ნამდვილი, არის რეალური და რაც ხდება. და ეხლა ბიჭებმა იციან რომ რაც ხდება დედა მომენტეს წვეჭი ხდება. როგორც არის ისე არის რა. ხო, ვინც არ იცნობს კაბოს, იმის შეიძლება კიდე რაღაც თავისი კუდები მოაქვს. ხო და მე როგორც ძალიან გემრიელად აკეთებს ყველაფერს. რა ვიცი. თორე პროფესიონალი და იცის. მე მინდა გითხრათ რომ აი რაღაც პირველი ორი გადაცემაზე რაღაც ცოტა სხვა შაბეჭდილება შემექნა, რაღაც ცოტა სხვანაირად დავიძაბე, რომ აი სამდენი დოზით ეთერში რაღაც ყველაფრის ჩვენება ცოტა სხვანაირად. აი აბუმ ეს ყველაფერი გაალაითა. რაღაცა მგონია რომ ეხა უფრო აი ეს იუმორი რასაც შენაბუ ყოველ შემთხვევაში და რაც ვიღაცას გონია რომ არასერიოზულია და არ არის კალი. პირიქით აძლევს გადაცემას უფრო საინტერესო. აი მე მინდა კითხოთ იგივე ზურას, ასე თქვენ ისეთი ადამიანები ხართ, თუ არ არის გამორიცხული, როდესაც თქვენც აღმოჩნდეთ რეალურის კამერის რემხარეს, არა როგორც მაყურებელი, არამედ როგორც მონაწილე. აი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი თავი ამ თვალსაზრისით? რავი, საინტერესო იქნება. მეც ვფიქრობ საინტერესო იქნება. უბრალოდ აი რაღაცნაირად ალბათ ის თქვათ მთლად რეალურს მე ყოველ შემთხვევაში ცოტა სხვანაირი შეხედულება მაქვს, ვერ ვაჩვენებთ, იმიტომ რომ ვერ ვაჩვენებ, ანუ ცოტას დავმალავდი რაღაცა საზოგადოებისთვის და ამიტომ რაღაცა სპეციალურად არა, რეალურად უნდა დაიგეგმოს რაღაცა ერთი თვე რომ ეს გაკეთდეს მართლა და საინტერესო იყოს და რამე ვიცი რა ეს არის როგორც დაახლოებით ისეთი რაღაცა რომ ამ პროექტის ავტორი ვინც არის ალბათ წარმოუდგენია ხო ბაზონ მამუკას წარმოუდგენია რომ რაღაცა კონკრეტულ ირაკლი ჩარგვიან მეფე მესმის აბსოლუტურად და გავიგე თავიდან ბოლომდე და ძალიან მივიღე გიორგი მესმის ძალიან კაბუ რა თქმა უნდა და ძალიან მივიღე და ალბათ როდესაც ის დაინახავს პირველ რიგში უნდა ამიხსნას მე ხო რომ აი რატო გადავწყვიტე მე რომ კონკრეტულად შენი რეალური იყოს და მე თუ ეს მივიღე თქვა და ეს რაღაცა რომ რატო ვართ ჩვენ ახლა ერთი თვე რატო უნდა ვიყო მაშინ გასაგებია ჩემთვის თუ ვერ გავიგე და უბრალოდ იმიტომ რომ რაღაცა შესაბამისად ცუდი იქნება ხო მე მინდა მაყურებელს უთხრა რომ კაბუ სანამ ჩვენ ეთერში შემოვიდოდით ძალიან ბევრ პროექტზე იმუქრებოდი რომ ამის გაკეთებას ვაპირებ, ამის გაკეთებას, აი რის გაკეთებას აპირებ კაბუ. აი რეალურშიც დღეს დავაბაზრე იმდენი ვილაპარაკე, დღეს მთელი დღე მაღაზიაში ვსაუბრობ მე და ჩემი მეგობრები და საერთოდ სადაც მივედი სულ მაღაზიაში ვილაპარაკობ, რომ აი ნარკოტიკებთან დაკავშირებით, ანუ ეს სუბოტექსი არა, შემიძლია. დავიღალე სულ მაგის პრობლემა და სულ ეგ არის და სულ მთელი ცხოვრება უნდა მოსპოს და შეგვიჭამოს და ვიღაცები ვინც გადასარჩენები არიან და ვინც ვერ გადარჩება ხო ვერ გადარჩება და ვინც გადასარჩენები არიან რაღაცნაირად ჩვენ რო დავეხმაროთ და ხელი მივაწოდოთ და ამოვიყვანოთ. თუმცა ეს გლობალურად სოფლიოს პრობლემა. ხო, მაგრამ იცი რა ჩვენ სირგული ხო უამრავი ადამიანი იძირება ამ ჭაობში ხო უამრავი მშობელი იღუპება, უამრავი შვილი იღუპება, უამრავი დედა და უამრავი ქალი, უამრავი კაცი და ლამაზი გოგოები და ლამაზი ბიჭები ხო და რაღაცა უნდა ვქნათ. ანუ მე ჩემის მხრივ რაღაცა ჩემს ანუ გაქვს რაღაც კონკრეტული გეგმა მაქვს რა, როგორ არა მაქვს. შეიძლება უამრავი რამის კეთება რა ამ ქვეყანაზე. რა ბიჭები გვერდზე დამიდგე, ყველა ვიცი რომ ხარში ამომიდგება. ამის წინააღმდეგ საბრძოლველად რა. გუშინ დავჯექი, აი დედას გეფიცები, ისეთი გაბრაზებული ვიყავი, რომ აი რაღაცაზე გავბრაზდი რა და წავედი და დავწერ დიდი ლექსი. ძალიან კარგი პროექტია. არა, შენ ხო რაღაცა არა, ნუ მე
ისა გავწერე რაღაცა დიდი ლექსი უცბად რომ მეთქი აი აღარ შემეძლო ამის დამალვა უკვე აღარ შეიძლება ხალხო თუ ძალიან დიდი ჭაობში კაბო იცით რა მაინტერესებს თქვენ გარდა იმისა რომ მსახიობი ხართ რეპერი და აი ძალიან ხშირად არის დავა ამასთან დაკავშირებით რომ აი რეპი და ნარკოტიკი არის განუყოფელი მე ყველა რეპერს ამას ვეკითხები რომ აი არ შეიძლება იყოს ჯანსაღი რეპერი მე ავხსნი აი ამას უცბად და კონკრეტულად ეს არის სისულელე რა აბსოლუტური თან ნარკოტიკი არის ცალკე რაღაცა გაგება ჰიპ-ჰოპი ვაფშე ცალკე რაღაცა გაგებაა და იცით რა მე მინდა გითხრათ რომ ვიღაც მიგ ჯაგერები და ვიღაცები იმდენ წამალს იკეთებდნენ სანამ სცენაზე გამოვიდოდნენ რომ სცენაზე ვერ დგებოდნენ ხოლმე ეგრე იყო და დედამიწის ეგრე თუ არ იყოს და Snoop Doggy თუ გამო პატარა მოწეული ნუ გავგიჟდებით ახლა ამის გამო კაცო ვიღაცები რა ქვია იმას Elvis Presley მარფინისტი იყო ეს დამოკიდებული რომ იარაღი უნდა გედოს და შენ წამალს იკეთებ არა ის რეპერი ხოიცა რა არ იკეთებს ლექსენი არ იკეთებს ძვალი არ იკეთებს გერცი არ იკეთებს არავინ ჩვენიანები გენეცვალი სულ ყველას მიყვარს ანუ ჩვენ ამაყები ვართ იმით რომ ყავს ძალიან ჯანმრთელი რეპერი აუცილებლად დაჟინებსო ვარჯიშობს კიდეც და ჩვენც უნდა მივბადოთ ფოტოშოპი ძალიან საინტერესო პროექტი თქვა გაბუნდა მეც არ შემიძლია რომ ესე გულგრილად გავუშვათ ეს თემა მეც ძალიან მინდა რომ ყველანაირად აი ჩვენც მაქსიმალურად გვერდზე დაუდგებით თუ რამე იქნება საჭირო იმისთვის რომ მართლაც ის ადამიანები ვისაც ჭირდება ჩვენი თანადგომა მართლა ვისაც სურვილი აქვს რომ გამოვიდეს იმ სიტუაციიდან და გადმოვიდეს და ნორმალურად გააგრძელოს ცხოვრება მე დიდი სიამოვნებით ჩავერთვები აბა რა ბევრი რამაა თან ზურა საჭირო აი თუ რამე იქნება კი არა იმდენი რამეა საჭირო ამ ხალხის გადასარჩენად რომ შეიძლება რაღაცა ერთი დიდი ცხოვრება არ გვეყოს მაგრამ ჩვენ რასაც შევძლეთ ალბათ ხო მაგრამ უნდა შევა ადამიანების პრეროგატივა ყოველ შემთხვევაში მინდა რომ რაღაცა გავაკეთო ამის საწინააღმდეგოდ იმიტომ რომ უკვე აღარ შეიძლება ეს ძალიან სერიოზულ და გლობალურ თემას შევეხეთ თუმცა დაგვავიწყდა რომ სიმღერები კლიპები გვაქვს სანახავი მე დარწმუნებული ვარ რომ სასა როგორც მასპინძელი პრიორიტეტს მისცემს სტუმრებს და პირველ რიგში ვნახოთ კაბუს და ზურას სიმღერა რომელსაც ქვია მინდა გიცნობ და მოგვიანებით ჩვენი ეთერის დამთავრებამდე ვნახავთ სასა სიმღერასაც რომელსაც ქვია მზეს ათბო ძალიან დიდი მადლობა გისურვებ წარმატებებს ალბათ ისევ შევხვდებით უახლოეს მომავალში. იმედი მაქვს, რომ ეს სიმღერა პოპულარული გახდება, ძალიან მოეწონება და ძალიან დიდი მადლობა სტუდია მაესტროს ამ ესე ვთქვათ საკონცერტო ვერსიის დამონტაჟებისთვის და ეთერში პრეზენტაციაში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ნახოთ, კაბუს და ზურა ხაჩიძის დუეტი მინდა კიდე მინდა გიქცევ. არა. ძალიან ლამაზი ხარ. რაღაც მინდა გითხრა, მაგრამ არ ვიცი როგორ. მინდა რომ სწორად გამიგო. Hey, most of them. შეხვიდა სიმფონია უაზრო იქნება დღეიდან უშენოდ ყოფილი დღე. Hey, დამინახე მე შემხომოდა არაფერს სხვა. აღარ გვინდა გონი გული ყველაფერს მიხვდა. მე არ ვიცი როგორ გაზო უსიყვარულო. როცა ყოველდღე შენ ხედავ, მინდა ითხრა ვედავ. ოცნება შენზე თუ გულმა გაუძლო მინდა ეს სიმღერა გაჩუქო და გაგავდრეს გიპომიხვარ იქნები შენ იქნება სხვა გაჩუქებ მზეს გაჩუქებ სხვა გიმღერებ შენ და ვერ შეგაყვარებ I'll
სხვა იქნები შენ იქნები და სხვა იქნება სხვა გაჩუქებ მზეს გაჩუქებ სხვას და სხვას გიმერებ შენ და ვერ შეგაყვანებ და მინდა ყველას ერთად გიცნობები და თქვენი ხელები გამომიწოდე ჩვენთან სიყვარული ვიპოვე რა ლამაზე მიხარ მე დავიწოდე ვერ შეგვირდები ვერაფერს მე ვერ დავივიწყებ ყველაფერს დღეს ვერ დერალოს ვაბიტანი წოდეს ვებს შენს ბერდით არ დავხედავ გინდა ჩემთან მთელი არსები მაშინ რა ხდება სხვა ხდება არ ხდება ასე გული არ ცდება ვიცი იცი შენს მეც მოხალ ხელს არაფერ ვერ ხვდებს მე მინდა გიცნობდე მხოლოდ შენ გიცნობდე მინდა ყველას ერთად გიცნობდე მე მინდა გიცნობდე გამომიწოდე უთხარი შენს რამე უთხარი მინდა ყველას ერთად გიცნობდე და თქვენი ხელები გამომიწოდე ჩვენთან სიყვარული ვიპოვე რა ლამაზე ვიხარ მე დავიწოდე ახლა კი ჰიპ-ჰოპიდან კლასიკაში გადავინაცვლოთ ქართული ცეკვის დედოფალს ნინო რამიშვილს 19 იანვარს 95 წელი შეუსრულდებოდა. ეს თარიღი ოჯახის წევრებმა ისევე შვიდ გარემოში აღნიშნეს, როგორც ამას თვით ქალბატონი ნინო ისურვებდა. ხუთი წელი ქართული ნაციონალური ბალეტი ანგნებავთ სუხიშვილები 60 წლის იუბილეს აღნიშნავს. რა თქმა უნდა, მასშტაბურად თანაც სამარკო ქორეო კომპოზიციები დატვირთული საკონცერტო გამოსვლებით. თუმცა ამავე წელს უხმაუროდ ჩაიარა კიდევ ერთმა მნიშვნელოვანმა თარიღმა, ნინო რამიშვილის 95 წლის იუბილემ. თუმცა როგორც ამბობენ, დიდ მოცეკვავეს სწორედ ეს მოსწონდა. სისადავე და არანაირი პომპეზურობა მით უმეტეს საკუთარ დაბადების დღეზე. მოკლედ ლეგენდების სიმშვიდესა და უბრალოებას ირჩევენ. მოკლედ ქართული ნაციონალური ბალეტის საიუბილეო წლის დაწყების მიუხედავად წელს მეორე და მესამე თაობის წარმომადგენლებმა, ანუ ნეო სუხიშვილებმა, ნინო რამიშვილის 95 წლის იუბილე მხოლოდ ვიწრო წრეში აღნიშნეს, თუმცა მაინც გარკვეული ტრადიციების დაცვით. შეიძლება მთელი ჩვენი ძველი თაობის მოცეკვავები და ერთ-ერთ რესტორანში აღნიშნეთ ეს აღამო იყო სიცილი, იყო ხერობა, იყო გახსენება დედა სხვადასხვა გამოდმებზე, რეპეტიციებზე ყველამ გაიხსენა. როგორც ამბობენ, თავად დიდი მოცეკვავეც თავის დაბადების დღეს ყოველთვის ასე აღნიშნავდა, მხოლოდ განსაკუთრებულ წრესთან ერთად გადამეტებული ხმაურისა და პომპეზურობის გარეშე. ასაკზე მართალია არ საუბრობდნენ, თუმცა როგორც ამბობენ, თუნდაც 85 წლის ნინო რამიშვილი ასაკს ძვირფასი სამკაულივით იხდენდა. მისი ყოველი მოძრაობა ისეთი გასაოცარი იყო, რომ ალბათ გასაკვირი არ არის 40-იანი წლების დასაწყისში. ქართულ ჯაზში მუშაობისას რატომ გაიხმო საიდუმლოდ ნინო რამიშვილი კონფერანსიე ბარუშნოემ და რატომ ჰკითხა ნინა შალოვნა, ვითხარით დიდგვაროვანი ბრძანდებით მერწმუნეთ ამას ნამდვილად არავის ვერ. ნინო რამიშვილმა იუარა, ბარუშნოემ კი ცხადია ეს არ დაიჯერა და მისი დედოფლური მიმოხვის საიდუმლო მისივე მაღალი გვარიშვილობით ახსნა. მოკლედ დიდგვაროვნული მოძრაობების მქონე დიდი მოცეკვავე საკუთარ დაბადების დღეს ასე აღნიშნავდა. უფრო აღნიშნავდა ნინაობას და 15 იანვარს, ესე იგი, პატიჟებდა ყველა თაობის გოგონებს და ქალებს ის კი მუშაობდა. პირველი თაობიდან დაწყებული იმ თაობამდე ვინც მუშაობდა მოსასთან სახში აკეთებდა მარტო მათზე. ეს იყო ძალიან მართლა მხიარული მომენტი იცილი და 27 ძველად ნინაობაზე ოღონდ ბიჭებს. ოღონდ მარტო ძველ თაობას. ერთადერთი იუბილე, რომელიც მაგან უფლება მომსა გადამეხადა, ის იყო 90 წელი. მანამდე 50, 60 და 75
80 ბაქს აი აქ უკვე დავაყენეთ ფაქტის წინ. ეს სიურპრიზია, აი აქ ჩვენთან სარეპეტიციო დარბაზში ასალმა თვითონ რაღაცა შევაგროვეთ, გავაკეთეთ მაგიდები და მეოთხარი და რაღაც ახალი გავაკეთე. მეოთხე ცეკვაში და საღამოს დავნიშნე მეთქირებელისე წამოდი რა ნახე ხო იცი მეოთხარი შელითვალი და რა უნდა შემისწორობენ და წამოვიდა იქ და რო გაიგო კარი და ორი გათინე გავთელი ანსამბლი ეს იყო სიურპრიზი მაგისთვის. ნაციონალურმა ბალეტმა თავისი ჰაეროვნებითა და უზადო გეომეტრიულობით გამორჩეული ქორეო კომპოზიციებით სოფლიოს 5-ვე კონტინენტზე არაერთხელ მოახერხა ფურორის მოხდენა. იყო ისეთი გასტროლებიც, რომლებიც ნინო რამიშვილის დაბადების დღეს ემთხვეოდა. თუმცა ასეთი შემთხვევები ან გნებავთ დამთხოვები, ანსამბლის ანგარიშზე მრავლად ნამდვილად არ ირიცხება. პარიზში არ დამავიწყდება გაიგეს ჩვენმა ქართულმა ემიგრაციამ და მოვიდა ყველა ზოგმა რა მოიტანა, ზოგმა საცივი გააკეთა, ზოგმა ისლობიო გააკეთა. მართალია უფროსი სუხიშვილების შემდეგ დიდი ეპოქა დასრულდა, მაგრამ მესამე თაობა, ანუ ნეო სუხიშვილები მაინც ყოველთვის მზად არიან მაყურებელს კიდევ ერთხელ დაანახონ, რომ დიდი ტრადიციების მქონე ქართული ნაციონალური ბალეტის ახალი თაობა ადვილად ახერხებს როგორც ძველი, ისე ახალი, ანუ როგორც კონსერვატიული, ისე ნოვატორული ნამუშევრების წარმოდგენას. მოკლედ ქორეო ლეგენდა, რომელიც ნინო რამიშვილმა და ილიკო სუხიშვილმა დაიწყეს, ისევ გრძელდება. ვამბობდა რომ ეს ჩვენი ანსამბლი არ არის მუზეუმი, სადაც უნდა შეინახოს, ეს უნდა განვითარდეს. სხვათა შორის ერთი ახალი ცეკვას მან მოუსწრო კიდეც სიცოცხლეში ეს ცეკვა ზეკარი, რომელიც დადგა პირველად ილიკომ და მოვასწარეთ მაგის იუბილეზე გვეცეკვა 90-ს რო გახდა. და რო დგავდა, აი მაშინ უკვე აღარ დადიოდა რეპეტიციებზე. მაგრამ მაშინ მოვიყვანეთ ჩვენ და ილიკომ ანახავდა დადგმული ცეკვა. რაღაცები შეუსწორა ეგ ხალები და თქვა რომ მოიწონა და კაი გზით წახვედი და განაგრძელა. მომავალში კი ნაციონალური ბალეტის წარმომადგენლები ჯერ ილიკო სუხიშვილის, შემდეგ კი ნინო რამიშვილის 100 წლის იუბილეს აღნიშნავენ. როგორც გაიგო, ეს იუბილეები ნამდვილად აღარ ჩაივლის მხოლოდ ვიწრო წრეში, ანუ მათი მასშტაბები აშკარად გაიზრდება. თუმცა მანამდე ნაციონალურ ბალეტს 60 წლის იუბილე აქვს, რომელიც ოფიციალურად სტარტს ივნისში აიღებს. უკვე თარიღი გადაწყვეტილი გვაქვს დის საკონცერტო დარბაზში. 11 ივნისი არის, როგორც ვთქვათ, ანსამბლის დაბადების დღე. 1945 წლის 11 ივნისს დაიწყო ბრძანება საქართველოს ხალხური ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის შექმნაზე. ნუ ჩავატარებთ აი ამ საღამოს დის საკონცერტო დარბაზში და მე ალბათ ერთ 7-8 კონცერტს კიდე გავაგრძელებ. დიდი ნინო რამიშვილის საიუბილეო თარიღი არც ბეჭდოს მედიას დაუტოვებია უყურადღებოდ. ისე მედიის მისამართით შეიძლება ითქვას, რომ გასულ კვირას ის საკმაოდ ეიფორიულად და აჟიტირებულად გამოიყურებოდა. და თუ უფრო დაწვრილებით გაინტერესებთ, რაზე წერდნენ და როგორ წერდნენ ქართველი ჟურნალისტები, პრესის მიმოხილვა იხილეთ კვირის ინფორმატორის ეთერში. გამარჯობათ, კვირის ინფორმატორის ეთერში თქვენ ისევ პრესის მიმოხილვას უყურებთ. მეტნაკლებად საინტერესო ქართული პუბლიკაციებითა და მათი განხილვით. მას ასე მოემზადეთ გასულ კვირას სამომავლო ბეჭდური მედია საკუთარ სათუთ ყურადღებას შემდეგ მოვლენებზე ამახვილებდა და ქართულ მკითხველს შემდეგი პუბლიკაციებით კვებავდა. თუ ორი კვირის წინ სააქციო საზოგადოება ქართული ფილმი, ისე როგორც ზოგადად ქართული კინო მასმედიას ნაკლებად ახსოვდა, სამაგეროდ გასულ კვირას სწორედ ეს ორი ერთმანეთთან დაკავშირებული თემა მოექცა კიდევაც პრესის ყურადღების ცენტრში და რეიტინგის მიხედვით ორივე პირველ ადგილზე გამაგრდა. მოკლედ გასულ კვირას ქართველებს პრაქტიკულად თვალწინ დაეწვათ ყველა კინოშედევრი. როგორც ამბობენ, ეს იყო ყველაზე ლოგიკური დასასრული იმ მდგომარეობისა და პირობების, რომელშიც წლების განმავლობაში ქართული კინოშედევრები ინახებოდა. მოკლედ ახლა ქართველებს მხოლოდ ის ხა დაგვრჩენია მოსკოვის მიმართულებით გავიწოდოთ ხელი და კინომოწყალება იქიდან მივიღოთ, რადგან სხვა გზა პრაქტიკულად არ არსებობს. მოკლედ თუ ქართული კინო გარდაცვლილია და ამაზე დღეს ყველა თანხდება, ახლა უკვე მისი ისტორიაც კი გარდაცვალების საშიშროების წინაშე დგას. მოკლედ დაკარგულ კინოშედევრებს სხვა ჟურნალ-გაზეთებთან ერთად საფუძვლიანად დასტირიან კვირის ქრონიკაშიც, სადაც სხვათა შორის ფილმსაცავში მომხდარი ხანძრის შემდეგ უაზრობად მიაჩნიათ საქართველოში მასშტაბური ფილმების გადაღებაზე ფიქრიც, როგორც მივხვდით, საუბარი გახმაურებულ დავით აღმაშენებელზეა. მოკლედ ამ თემაზე კვირის ქრონიკაში განთავსებული პუბლიკაცია საჭიროზე მეტად არის გაჯერებული იუმორითა და ცინიზმით, ალბათ ამიტომაც იგი არც თუ ინტერესოდ იკითხება.
გასულ კვირას ქართული მედიის ინტერესის შკალაზე რიგით მეორე მოვლენად ქართული თეატრის დღე ჩაიწერა, რომელიც როგორც წესი ისევ იყო დაკავშირებული სკანდალებთან და ქართულ თეატრალებს შორის არც თუ მოულოდნელ განხეთქილებასთან. მოკლედ ქართული თეატრის დღეს ქართველი რეჟისორები როგორც წესი რაღაცაზე ისევ ვერ შეთანხმდნენ და ამ დღის აღსანიშნავად თუ ნაწილი ბათუმში გაემგზავრა, მეორე ნაწილმა არც მეტი, არც ნაკლები გორისკენ გადაუხია. ამავე თემაზე ანალიზი და მსჯელობა 24 საათში დაიწყეს. მოკლედ თელ საგაზეთო გვერდზე განთავსებული წერილი სახელწოდებით ძველი თუ ახლის გადამღერება თანამედროვე თეატრებში არსებული პრობლემების განხილვას ისახავს მიზნად და გარკვეულწილად ცდილობს კიდევაც გაგვარკვიოს, რა ხდება რეალურად სამამულო თეატრალურ სისტემაში. მოკლედ თუ ქართული კინო იცის, სამაგიეროდ ქართულ თეატრებში დიდი სიამოვნებით თამაშობენ გაბუტულების, განდგომილების, განყენებულებისა თუ სხვა არც თუ მომხიბლავ როლებს. თანაც პუბლიკაციაში ისიც ირკვევა, რომ ქართული თეატრები უმეტესად ნაკლებად საინტერესო და არც თუ ხარისხიან პროდუქციას ქმნიან. მოკლედ პუბლიკაციის დასკვნა ასეთია, დღეს თბილისში უმეტესად კერძო თეატრები მუშაობენ. თანაც ძირითადად კომერციულ საფუძველზე, ამიტომაც უკანა პლანზე გადადის შემოქმედებითი მხარე და სპექტაკლების მხატვრული ღირებულება. და ბოლოს ვერდიქტი ქართულმა თეატრმა სახე დაკარგა. ისე კი შესაძლოა ღირს კიდევაც ამ არც თუ უსაფუძვლო ვერდიქტზე ჩაფიქრება. გილოცავთ, მის საქართველოს 2004 სალომე ჩიკვილაძე მალაიზიიდან საქართველოში დაბრუნდა და პირველი რაც თვალში მოხდა თავისუფლების მოედანზე აგებული უცნაური კონსტრუქცია, ანუ ნაძვისხე იყო და მაშინვე გაიფიქრა, რა გაგუჭირდა ქართველებს, ნამდვილი ნაძვისხე რომ ვერ ვიშოვეთ და ხელოვნური დავდგით შუა თავისუფლების მოედანზეო. აი ასეთ პრობლემატურ საკითხებზეც კი ფიქრობენ მის საქართველოები და პრინციპში ამაში გასაკვირი არც არაფერია. ამის გარდა თურმე სალომე ჩიკვილაძე იმდენად მოხერხებული ყოფილა, რომ $250 3 შარვალი, 2 ქურთუკი, პიჯაკი, 2 ჩანტა, კაბა და 2 მაისური შეუძენია, თანაც მალაიზიაში. მეტის თურმე მის საქართველოს ძალიან ძნელად შეულობს თავისი ზომის შარვლებს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს მალაიზიაში მაინც მოახერხა. ეს ყველაფერი კი ჩვენ ჟურნალ სარკეში ამოვიკითხეთ. მოკლედ თუ თქვენი გარდერობის განახლება გწურთ და ჯერ კიდევ არ იცით როგორ განახორციელოთ ეს არც თუ მარტივი ჩანაფიქრი, მაშინ მიბაძეთ მის საქართველოს 2004 სალომე ჩიკვილაძეს, აიღეთ სარიელი ჩემოდნები, არც თუ დიდი რაოდენობის თანხა და უბრალოდ გაემგზავრეთ მალაიზიაში. ღამი დამირეკეს და მითხრეს 08 იყიდება $1200. ვიფიქრე ვიყიდი მეთქი, წავედი და ვნახე. მანქანა უკვე პერებოის აძლევდა და სვეჩებს ასველებდა, მაგრამ მაინც ვიყიდე. სამთოში მატორმა სტუკი მომცა და იგი ჩემს მატორშიკს მივყიდე $300. თქვენ რა საკუთარი მატორშიკი ყავთ? აი, ასეთი დიალოგი იმართება ელიტარულ ქრონიკაში, არც მეტი არც ნაკლები კლიპმეიკერ ბასა ფოცხიშვილსა და ჟურნალისტ შორის. საბოლოოდ როგორც გაირკვა, ეს მანქანა თურმე მოპარული ყოფილა, ამიტომაც ბასა ფოცხიშვილი საქმის გასარკვევად აფხაზეთის უშიშროების სამინისტროში კი დაიბარეს. სხვათა შორის ელიტარული ქრონიკა არასოდეს იცავს ენობრივ ნორმებს, ყველაზე მარტივსაც კი, მაგრამ ამბობენ, რომ მისი გადაკითხვა თქვენ სახეზე აუცილებლად გამოიწვევს სიცილს ან როგორც მინიმუმ ღიმილს მაინც. მოკლედ, ისღა დაგჩენიეთ, იკითხოთ და იცინოთ, ან სულაც პირიქით. სხვათა შორის ჟურნალ თბილისელებს იმდენი გაქანება აღმოაჩნდა, რომ არც მეტი, არც ნაკლები პრეზიდენტის ვაჟის ედუარდის სტილისტის მოძებნა და მასთან გასაუბრებაც არ გასჭირვებია. ისე კი ეს სტილისტი ინტერვიუში ერთ არც თუ სასიამოვნო ამბავს ამხელს. თურმე მისი კლიენტების უმეტესობა ჯერ კიდევ დიდ უპირატესობას ანიჭებს ნანეტს. მოკლედ, როგორც ჩანს, ქართველები ნანეტის ტყვეობიდან უახლოესი 2 ათწლეულის განმავლობაში კიდევ ვერ გამოვლენ. ახლა კი ყველაზე მთავარი. ამავე სტილისტთან ერთხელ თურმე საქართველოს პირველი ლედი სანდრა რულოვსი მისულა და ჩოლკის შესწორება მერე უკითხავს ბავშვებს თუ ჭრითო და დადებითი პასუხის შემდეგ მალე პატარა ედუარდიც მიუყვანია მასთან. მეტი ძემოხსენებული სტილისტი თურმე პირველი ლედის მამის ვარცხნილობაზეც კი ზრუნავს. საინტერესოა ისიც, რომ პრეზიდენტის ოჯახის წევრები სტილისტის მომსახურებაში ზუსტად იმდენივე თანხას იხდიან, რასაც სხვა კლიენტები. თქვენ კი ალბათ კარგად მოგეხსენებათ, რომ ახალი საქართველოს მშენებლობისთვის აი ასეთი უმნიშვნელო დეტალებიც კი ძალიან მნიშვნელოვანია. აი ასეთი იყო სამამულო პრესის მოკლე მიმოხილვა კვირის ინფორმატორის ეთერში. ამავე რუბრიკაში ჩვენ მომავალ კვირას კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. მანამდე კი დაძაბეთ თქვენი ყურადღება და თვალყური ადევნეთ სამამულო ბეჟდური მედიის სიახლეებს. იქნებ რაიმე საინტერესო თავადაც აღმოაჩინოთ. მე კი ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის. ხოლო რაც შეეხება ჟურნალ მაესტროს მე-11 ნომერს, ის სამშაბათს გამოვა და მასში წაიკითხავთ, რატომ დაკარგა ზაზა ხუციშვილმა თავისუფლება და ვინ არის ვაკის პარკის სოლისტის მეუღლე. ვის ჩამოკატრა სახე თეონა თავარქილაძემ და აღადგენს თუ არა კომპანია მაკა ასათიანს. რატომ დატოვა სუხიშვილები ნინო ტურაბელიძემ და უწევს თუ არა კონკურენციას ანსამბლს მისივე გამოზრდილი. ვინც გამოიცნობს, ვინ არის ქალი, რომელიც მეგობრებში მელიის ასოციაციას იწვევს, მონაწილეობას მიიღებს მაესტროს ნებისმიერ გადაცემაში. როგორ დაიგრძელა თმა ირინა უნაშვილმა, სასიყვარულო ისტორიები, ტესტი, კროსვორდი, ჰოროსკოპი და უამრავი საინტერესო რამ.
ჟურნალი მაესტრო გამოდის ყოველ სამშაბათს. ახლა კი მოდით ერთად ვნახოთ სოსო თოლორაიას დაპირებული სიმღერა, რომელიც მზეს ათბობს. სიტყვები ესმის გულს მარტო დარჩები წაიღებს დროშენ სიყვარულს ისევ ნაცნობი მომენატრება ხმა მარტო დარჩები და მერე მოგინდება ჩემი ნახვა ისევ მიყვარხანდა ეს მზე ვიღერებს სიყვარულზე ზესადმო და მე ისევ მძივა სადღაც გაქრა შენი ხმა უდასხვებს ათრო და მე დავდივარ ფხიზელი არ ვიცი ვისელი არ ვიცი რა მე მართება შენი ხმა მენასტრება ისევ ნაცნობი სიტყვები ესმის გულს მარტო დარჩები წაიღებ დროშენ სიყვარულს ისევ ნაცნობი მომენატრება ხმა მარტო დარჩები და მერე მოგინდება ჩემი ნახვა ამ საღამოს ნაჩვენებ ორივე სიმღერას ყვალდილიდან თქვენ კიდევ არაერთხელ იხილავთ მაესტროს ეთერში. ყველას კარგად გვახსოვს ვერისუბნის მელოდიების ორი პატარა ვარსკვლავი, რომელთა ანაბანას სიმღერაზე გადაჭარბებული არ იქნება თუ ვიტყვი, რომ მართლაც გაიზარდა ჩემი თაობა. ამ ფილმის გადაღების შემდეგ ბევრმა წელმა გაიარა, თამრო და მაროც გაიზარდნენ. ერთი მათგანი იანინიძე ცნობილი მსახიობია და მის შესახებ ასე თუ ისე ინფორმირებულები ვართ, მაგრამ სად არის, როგორ ცხოვრობს და რით არის დაკავებული პატარა თამროს როლის შემსრულებელი მაია კანკავა, ამის შესახებ კვირის ინფორმატორის ტელეპორტრეტიდან შეიტყობთ.
მაია კანკავა ანგნებავთ პატარა თამრო ვერისუბნის მელოდიებიდან, დღეს უკვე არა მხოლოდ მღერის, არამედ პიანისტიცაა, მეტიც ხატავს კიდეც. მოკლედ ერთადერთი რაც მას მისივე კინოგმირისგან გამოარჩევს, ის არის რომ ქორეოგრაფიასთან არავითარი კავშირი არ აქვს. თუმცა ამის მიუხედავად ხელოვნების ზემოხსენებულ რამდენიმე მიმართულებას ერთნაირი წარმატებით მისდევს. რასაც ცხადია ნამდვილად ვერ წარმოიდგენდნენ მაშინ ვერც რეჟისორი გიორგი შენგელაია და ვერც ვერისუბნის მელოდიების სხვა გმირები. სხვათა შორის ამავე ფილმში მოხვედრა მაია კანკავასთვის დღემდე გარკვეულწილად ლოგიკური, ანგნებავთ კანონზომიერი მოვლენა იყო. პატარა თამრო ცხოვრობდა მართლა ვერის უბანში, ძველ სახლში, მესამე სართულზე. დიდ ოთახში ჰქონდა დიდი სარკე და ხდებოდა ამ სარკის წინ, ესე იგი იმპროვიზაცია, მუსიკით, სიტყვით, პლასტიკით. ეს პერიოდია, როდესაც გიორგი, გავიგეთ, რომ გიორგი შენგელა იღებს ამ ფილმს, ვერისუბნის მელოდიებს და დედას ახლობელმა, რომელსაც აიკითხეს სცენარი, ჟუჟუნა რევიან, მითხრა, რომ მე გიორგის უთხარივ ამის შესახებ, რომ აი ვერისუბნის ქუჩაზე ვცხოვრობს, აბსოლუტურად, ორეული ამ პატარა თამრიკოსი. დამტკიცდა, რომ მე ვიქნები პატარა თამრო. ამავე ფილმთან დაკავშირებით ბუბაკი კაბიძის ოჯახში დღემდე კარგად ახსოვთ ერთი შემთხვევა, რომლის შედეგადაც მომღერალი, როგორც ამბობენ, დიდხანს ყავდათ დაკითხვაზე, მანამდე ვიდრე სიმართლეს გაარკვევდნენ. გიორგი შენგელაია მთხოვა, რომ მე ვერ ურეკავ, ძალიან გთხოვა, მაიკო, შეატყობინა, რომ ხვალ გადაღება გვაქვს და მე იმ დროში ვიყავი შესრულილი, რომ ბუბალი ჩემი მამა. და 24 საათი ყველა ერთად ვიყავით, მართლა ოჯახი იყო, იცით? დაურეკე ბუბას და მთხრა მამას თხოვეთ მე თუ შეიძლება მამას დაუძახეთ და ბაუზე ჩამოვარ და მეუღლე მაიღო. დეიდა მაიღო ხორბილი. მაშინ მე ჯერ არ ვიცნობდი. და თქვენო სად რეკავთ? ვინ კითხულობს? ცოტა იცით რა მე მამასთან რეკავ მეთქი. მე ბუბაშვილი ვარ. იქ სიჩუბე ჩამოვარ და დამიგიდეს მიქთან ერთი ამბავი აწყდა მე სახში. ესე მომიყვეს არ ვიცი და ამას ყვებოდნენ ხუმრობით სიცილით. თუმცა ამ ყველაფრის შემდეგ მაია კანკავას ქართულ კინემატოგრაფთან აქტიური კავშირი აღარ გაუგრძელებია. მართალია ვერისუბნის მელოდიების შემდეგ კიდევ რამდენიმე ფილმში მიიღო მონაწილეობა, მაგრამ იგი კინომსახიობი მაინც არ გამხდარა და როგორც ამბობს, ეს მაინც და მაინც არ სურდა. თუმცა კინოს გარდა მას, როგორც ერთდროულად რამდენიმე მიმართულებით მომუშავე ხელოვანს, ინტერესი უკვე თეატრის მიმართ გაუჩნდა და საბოლოოდ დიდ მაესტროსთან, მიხეილ თუმანიშვილთან მოხვდა. გაჩნდა ესეთი იმპულსი, რომ აბა ვცადო საკუთარი თავი როგორც თეატრის მსახიობი, არა როგორც კინოსი, არამედ როგორც თეატრის. და ჩავაბარე მიშა თუმანიშვილი. ეს იყო ჩემი ამბოხება. მიშამ კატეგორიულად დასო საკითხი, რომ შენ იქნები მხოლოდ მსახიობი. დაივიწყე აი ეს შენი, ასე ვთქვათ, განშტოებები და დაკონკრეტდი თეატრს. აი უკვე იცით მე დავფიქრდი და მე მივხვდი, რომ მე ვარ ადამიანი, რომელსაც უნდა ესეც ჩემბრუნება. მოკლედ მაია კანკავა არც თეატრში დარჩენილა, თუმცა ამავე თეატრის მიმართ ინტერესი დღემდე შემორჩა. ამბობს, რომ დიდი სიამოვნებით ითამაშებდა სცენაზე, თანაც ამის სურვილი მით უმეტეს ახლა ნამდვილად აქვს. დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი ვანტორ სარტრის და ავირჩიე ესეთი აეჩვეულებრივი ნაწარმოები აქ ბუზები. მე განვასახიერე ელექტრა. მე თვითონ ვიყავი რეჟისორი, რაღაც გარკვეული ეპიზოდი, რა თქმა უნდა, ნაწილი მნიშვნელოვანი, როდესაც ელექტრა გამოდის, როგორც მე ამბოხე. დღესაც მე დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი ელექტრას. თუმცა მთავარი ინტერესი მაინც კლასიკური მუსიკა იყო. სხვათა შორის პირველად 5 წლის ასაკში დაწერა საკუთარი ნაწარმოები, რომელიც პედაგოგს აჩვენა. 6 წლის ასაკში კი ნიჭიერთა 10 წლებში ჩააბარა და პიანისტის კლასი ვერონიკა თუმანიშვილთან გაიარა. შემდეგ იყო კონსერვატორია და კლასიკური ვოკალი. ამჟამად კი სწორედ კლასიკური მუსიკისა და ვოკალის მიმართულებით დათო ამირანაშვილთან მუშაობს. მოკლედ ეს ყველაფერი მის ცხოვრებაში ერთ-ერთ მაგისტრალურ ხაზს წარმოადგენს. ჯდები ინსტრუმენტთან, ზართული პროცესია. ეს შეიძლება მელოდიიდან წამოვდეს, შეიძლება ჰარმონიიდან წამოვდეს. მაგრამ ეს განცდა არის, რომ შენ უნდა დაჯდეს, ხონერად არ შეგვიძლია ჯდები და ეს იბადება. ძალიან ხშირად ჯდები ინსტრუმენტთან და არაფერი არ იბადება. მაგრამ ეს ძიება არის. ეძებ, მაგრამ შეიძლება არაფერი არ მოვიდეს. და აი ის რომ რაღაცა უნდა დაიბადოს, ამას შენ წინასწარ გრძნობ. უნდა ვერ ჩერდები.
ჩდები ინსტრუმენტად და ეს იწყება. შეიძლება რაღაც ერთი აკორდი აიღო. შეიძლება რაღაც ორი ბგერა აიღო. და წამოვიდეს. არანაკლებ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მაია კანკავასთვის ჯაზი, თანაც ეგრეთ წოდებული შავი ჯაზი. ჯაზში პიანიზმით დაინტერესებამ ჯერ ცნობილი შემსრულებლების, ბილ ევანსის, კეი ჯარეტისა და სხვათა მუსიკამდე მიიყვანა, შემდეგ კი საკუთარ კომპოზიციებამდე. ამავე კომპოზიციებში კი ყოველთვის იგრძნობა მისი განსხვავებული ხელწერა. სხვადასხვა მას ჯაზ ფესტივალებზეც აქვს მიღებული მონაწილეობა, მათ შორის ერთ-ერთი თბილისის საერთაშორისო ჯაზ ფესტივალია და არა მხოლოდ. ნავსიბირში იყო მსოფლიო ჯაზ ფესტივალი, სადაც ჯინი ირსელაძემ შემომთავაზა რა თავისი კომპოზიციების შემსრულებელი და ერთად წავედით. და აქ იყო რომ მივიღე ეს მართლა პირველი პრიზი. ჩემთვის ძალიან უცნაური იყო. მაია კანკავა იმ თაობის წარმომადგენელია, რომელმაც 90-იან წლებში თბილისის არც თუ მრავალრიცხოვან კლუბებში დაიწყო გამოსვლა. ამავე დროს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ჯაზ კლუბი იყო, რომელშიც ქართულ ჯაზ შემსრულებელთა კასტის თითქმის ყველა წარმომადგენელი გამოსულა. ეს იყო ერთადერთი ადგილი, სადაც მე მინდოდა სიმღერა. მაგრამ ჩემი გამოსვლა იყო ძალიან სპონტანური და იმპროვიზირებული. მე არ მუშაობდი ჯაზ კლუბში. ეს იყო აბსოლუტურად სპონტანური. ვიყავდი რამოდენიმე ადამიანი, რომელიც სულ ფაქტურად ჯაზ კლუბში ვიყავი. და ჩემი პერფორმირება, ჩემი თქვათ, შემოქმედები ხდებოდა სპონტანურად. My funny Valentine, sweet coming Valentine, you make me smile with my heart. კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც მაია კანკავას აინტერესებს, მხატვრობაა. ეს ყველაფერი კი თავიდან გრაფიკით დაიწყო, ბოლოს კი ფერებში გადაიზარდა. ფერებიდან კი ქალის პორტრეტებსა და ნატიურმორტებში. მისი ქალები კი ასეთები არიან. მე ხატავს საკუთარ თავს, ყველა მხატვარი, ყველა შემოქმედი. ხატავს, ანსახიერებს საკუთარ თავს, საკუთარ სტეპს, ხო? და ის რა არის, აი მე ესეთი სკოლა როგორც ასეთი ნატურიდან, მუშაობა ნატურიდან ხატვა არ შემიძენია. აი სკოლა, ეს არის თვით გამოხატვა საკუთარი მესი, საკუთარი თავის შეგრძნება. ძალიან ცოტა რჩება თვითონ იმ ადამიანისგან, ვისაც ვხატავ. გაცილებით მეტია ჩემი ჩადებული, ხო? ეს განწყობა თუ პლასტიკა, დედას პორტრეტი, აი ეს პორტრეტი. ძალიან დიდი ხნის წინ, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ მე პორტრეტისტი არა ვარ. ეს არის გზა, რა თქმა უნდა, ეს არ არის რეალური გზა, ეს არის ის გზა, ადამიანის გზა, რომელსაც ალბათ ყველას გასავლელი აქვს. ჯერჯერობით ეს ის გზა არა, როგორიც მე მინდა რომ იყოს. ეს არ არის დასრულებული ნამუშევარი, უბრალოდ ეს ჩანაფიქრია, პროექტია გზის. რაც შეეხება მაია კანკავას პორტრეტის ყველაზე საოჯახო შტრიხს, იგი ასე გამოიყურება. აი ესე რომ უყურე, ის ერთი რაღაცნაირად სავსე პროპორციას ვიღებ. არ ვძუნწობ. ამ თავი შედეგი. მე ვიღებ ჩვეულებრივად შაქარს, აქ დიდი ფილოსოფია არ არის. უნდა ამას დიდი ფილოსოფია და შემდგომში უკვე ვიღებ ნიოს კი არა, უკაცრავად ლიმონს. ვიღებ კანს, ლიმონის, ეს არა მხოლოდ არომატს აძლევს, არამედ აი ის რაც არის ყავაში რაღაცა მავნე. ვთიერება ციტრუსს აქ აი ეს თვისება იწოვს. შემდეგ მოვრიოთ. მთელი ალქიმია. ხო და რას ვამბობდი? ერბოლკვერტს ვაკეთებ გემრიელს, სოკოს ვაკეთებ გემრიელს. და თან ეს არის ჩემი რეცეპტი. ხო, ასეთ არ ვიცი. უხახვოთ. ეს ხო, არაშნით, მივრით არაშნით. აი, ძალიან საინტერესო. ვაკეთებ ბორშს გემრიელს. შედგება ბევრი სასიამოვნო პროცესისაგან. აი ეს ლიმონის სხვა რამე არ გეგონათ? თქვენი რეაქცია მაინტერესებს. აბა მაგ გასინჯი როგორ იყავა?
ოღონდ არ მოიტყუო. არის ლიმონის გემო? ხო. ლიმონის გემო? ხო. კვირის ინფორმატორის სხვადასხვა გამოშვებებში ჩვენ არაერთხელ გვიწევდა საუბარი ლელა წურწუმიას შესახებ, მაგრამ მას ყოველთვის ტელეფონით უკავშირდებოდით, იმიტომ რომ რატომღაც ისე ემთხვეოდა ხოლმე, რომ ლელა იმ დროს ყოველთვის საგასტროლოდ იყო საზღვარგარეთ და ბოლოს და ბოლოს ლელა დღეს თბილისშია და ის დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის აბაკა. მანამ სანამ კონცერტზე კონკრეტულად დავიწყებდეთ საუბარს, მე მინდა გითხრათ, საზოგადოებაში გავრცელდა აზრი თქვენს გადასვლასთან დაკავშირებით მოსკოვში, ანუ ითვლის თუ არა ლელა წურწუმია საცხოვრებელ და სამუშაო ადგილს. არა მგონია, რომ ეს ესე იყოს ჯერჯერობით ყოველი შემთხვევაში ამას ესე არ ვფიქრობ, იმიტომ რომ სხვაგან გადასვლას როცა აპირებ, იქ ყველაფერი კომუნიკაციის დონეზე მაინც უნდა იყოს რაღაცა ნიადაგი მომზადებული იმისთვის, რომ მე დავაპირო სხვა ქვეყანაში წასვლა და იგივე პროფესიის გაგრძელება და ასე შემდეგ და ჯერჯერობით ამის პირობა არ არსებობს. რაღაცები მინდა მოვსინჯო, მაგრამ თუმცა ძალიან ხშირად მოგზაურობ, ყველაზე მეტად ალბათ მოსკოვში გიწევთ, ხო სიმღერა? აი რა პროგრამით, რა რეპერტუარით მუშაობთ მოსკოვში, ანუ ზუსტად იგივე პროგრამით, როგორც დაუშვათ აქ ატარებთ კონცერტებს, ანუ ბოლო კონცერტის რეპერტუარი თუ არის რაღაცა? არა, ყველაზე ხშირად მოსკოვში ნამდვილად არ მიწევს ყოფნა, უფრო ხშირად ალბათ ისრაელში და იმ ქვეყნებში, სადაც ცხოვრობენ ქართველი ებრაელები. ან იგივე ქართველი ემიგრანტები. მაგრამ აი ამ ბოლო დროს მომიწია რამოდენიმეჯერ მოსკოვში წასვლა. ძირითადად ალბათ ის რეპერტუარი, რომელსაც მე ვასრულებ, ეს არის როგორც ძველი, ასევე ახალი რეპერტუარი. ეს ხდება ხან საკონცერტო დარბაზში, ხან რომელიმე ღამის კლუბში. თუმცა იქ მხოლოდ ქართველებისთვის, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ქართველებისთვის, ასევე რა თქმა უნდა, მაყურებელი არის რუსი, არარუსი, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, მოსკოვში ამის შესაძლებლობა უფრო მეტია, რომ იყოს სხვადასხვა ეროვნების მაყურებელი. დაუშვათ თუ იგივე ჰოლანდიაში, იგივე ისრაელში იქნება ეს ავსტრიაში თუ უნგრეთში, ძირითადად არიან ქართველი მსმენელები, ამის მხრივ რუსეთში შეზღუდული ნამდვილად არ ვართ, იმიტომ როცა მიდივართ ხოლმე საგასტროლოდ რამოდენიმე მომღერალი და გვაქვს დიდ დარბაზებში კონცერტი, ეს იქნება რასია, ეს იქნება MDM-ის დარბაზი თუ სხვა რომელიმე იგივე სპივაკოვის დარბაზი, შესაბამისად აქ უკვე ეროვნება განსაზღვრული არ არის მაყურებლის. აი მე როცა მოვისმინე თქვენი ბოლო პერიოდის სიმღერები, მე ჩვენება რომ ცოტა ლელა წურწუმია უფრო ქართულისკენ და შეიძლება უფრო მეტიც უფრო აღმოსავლურისკენ წამოვიდა. ანუ რატო ხდება? იმიტომ რომ დაუშვათ საზღვარგარეთ ემიგრანტებს ეს უფრო აინტერესებს და თქვენთვისაც რა თქმა უნდა ალბათ უფრო მოგებია. შესაბამისად რა თქმა უნდა ვითვალისწინებ ამა თუ იმ მაყურებლის მსმენელის გემოვნებას, ძირითადად ისრაელში როცა და ქართულ ებრაელებთან როცა მუშაობ ხოლმე, მაინც რა თქმა უნდა მოსწონთ და ითხოვენ ქართულ ქალაქურ სიმღერას, თუმცა აი ამ ბოლო დროს ძალიან კარგად ისმენენ იმ რეპერტუარს, რომელსაც მე თბილისში ვასრულებ, იმიტომ რომ ანუ მე ჩემი შემოქმედება უნდა გამختارიყო მათთვის მისაღები ამ გზით, იმიტომ რომ ყველას რაღაც თავისი გემოვნება აქვს და ამიტომ იმართულება და შესაბამისად, ну მათ მოსწონთ ქალაქური სიმღერა. მე უკვე როცა მე მათთვის გავხდი პოპულარული და ესე ვთქვათ მისაღები მომღერალი, მე უკვე შესაძლებელი გახდა მე მათთვის შემეთავაზებინა ის რეპერტუარი, რომელსაც მე თბილისში მღერი. აი იგივე ეს პოპ მუსიკა, რასაც მღერი და რაც შეეხება აღმოსავლურ ესე ვთქვათ ჰარმონიას, ну ეხლა ეს არ არის ჩემი მოგონილი და ჩემი ესე ვთქვათ ახირება. ეს ძალიან მოდაში შემოვიდა მსოფლიოს ტენდენცია არის უკვე რომ ну თავისთავად აღმოსავლური მუსიკა ძალიან ლამაზია, ძალიან ჰარმონიულია, ძალიან რომანტიკულია და იცით აი როცა იგივე სტინგმა ჩემ მამისთან ერთად შეასრულა არაჩვეულებრივი სიმღერა ველური ვარდი ძალიან პოპულარული, თუმცა ეხლა სხვა სიმღერების რა თქმა უნდა ძალიან პოპულარულია სტინგის, მაგრამ აი ეს სიმღერა რაღაც განსაკუთრებულად პოპულარული გახდა.
აი თქვენს რეპერტუარში ბოლო დროს გაჩნდა ორი ძალიან საინტერესო ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული, მაგრამ ორი ძალიან საინტერესო დუეტი კაბუსთან და კახაცისკარიძესთან ქურთული, ხო? თუ არ ვცდები ქურთულ მოტივებზე. აი როგორ დაიბადა ეს ორი, მე მგონი ყველაზე დიდი სიახლე თქვენში ახლა ეს არის და მოდით ამას სიმღერად ელოხარ. იდეის ავტორი ორივე შემთხვევაში გახლავთ მამულიჩა. მართალი გიხართ რომ მაინც აი კონკრეტულად ხა კაბუსთან დუეტზე მაქვს საუბარი, დიდი წინააღმდეგობაც არ გამიწევია, თუმცა მე ჩემს შემოქმედებაში ექსპერიმენტები ნამდვილად არ მიყვარს. მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ კაბუ ძალიან ნიჭიერი ადამიანია. გარდა იმისა რომ ის არაჩვეულებად რეპავს, მე არ ვიცი ალბათ თბილისის მოსახლეობას აქვთ ალბათ ნანახი მის მიერ შექმნილი როლები სარდაფში. ჩვენ ერთდროულად სწავლობდით თეატრალურ ინსტიტუტში და ის ძალიან ნიჭიერი მსახიობია და საერთოდ ძალიან ნიჭიერი ადამიანია და ალბათ ამანაც განაპირობა ის რომ მე დავთანხმდი კაბუსთან ერთად შემოსულებინა დუეტი. თუმცა ალბათ მაინც სადღაც ნერვიულობდი ცოტა შეშიც მქონდა როგორი გამოვიდოდა, მაგრამ ესე ვთქვათ ამ რისკმა გაამართლა. რაც შეეხება მეორეს კახაბერთან. რაც შეეხება კახუჩელას ეს იყო მამულიჩას სიურპრიზი. მე მაშინ გავხდით ამერიკაში და როცა დავუკავშირდი ტელეფონით წამოსვლის წინადღე იყო თუ არ ვცდები და მითხრა რომ სიურპრიზი გიმზადებოდა. მე ვთხარი ჯობია რომ ეხლა მიხდა მოვიმზადო რა არის ეს სიურპრიზი. ანუ თქვენ დაახლოებით ხდებოდით რა შემოქმედებასთან? ნუ რა თქმა უნდა ეს აუცილებლად იქნებოდა შემოქმედებასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ მე ჩამოვედი 4 დეკემბერს და შუჩი უკვე სოლო კონცერტი უნდა გამართულიყო და მითხრა რომ მითხარი მეთქი რა არის ეს სიურპრიზი თქო და იციო კახუჩელასთან ერთად დუეტიო მითხრა ფონოგრამა მზად არის სიმღერა თავისთავად მზად არის და როგორც კი ჩამოხვალო მითხრა უნდა ჩაწერო და ესეც მოხდა იმიტომ რომ მე ფაქტურად იქ უკვე ფიქრის დრო ნამდვილად არ მქონია ნუ მელოდიაც რა თქმა უნდა ძალიან მომეწონა მოკლედ გაამართლა? კი, მე ვფიქრობ რომ გაამართლა, იმიტომ ძალიან მხიარულია. შეასრულეთ უკვე მოსკოვში თუ არა? არა, ეს კი, სხვათა შორის მე მარტოც ჩავწერე ეს სიმღერა, იმიტომ რომ კახუჩელა არ იყო ჩემთან ერთად და ძალიან მოეწონათ. მე მინდა ასეთი რამ მკითხოთ, საერთოდ პროდიუსერსო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შოუ ბიზნესში, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ ხშირად არის ხოლმე დავა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ლელას რაში ჭირდებოდა პროდიუსერი. ნუ ახლა სხვა თემაა პირადი ურთიერთობა და ოჯახი, მაგრამ აი როგორც პროდიუსერი, თქვენი თანამშრომლობა. ამართლებს ეს თანამშრომლობა, ანუ ახლა თქვით, რომ ორი ძალიან საინტერესო პროექტის ავტორი არის მამულიჩა, ხო? აი საბოლოო ჯამში ამართლებს თუ არა ის, რომ თქვენივე ოჯახის წევრი არის თქვენივე თანამშრომელი, ასე ვთქვათ. ამართლებს კი არა, ეს არის აუცილებელი. იმიტომ რომ მე კიდევ მინდა თავიდან დაუბრუნდე იმას, რომ მე სიმღერა 6 და 7 წლის წინ არ დამიწყია, იმიტომ რომ 5 წლიდან მღერი და საკმაოდ სერიოზულ პედაგოგებთან მაქვს მე გავლილი ვოკალით გაკვეთილები. და მე ყოველთვის ვამაყობ ხოლმე იმ ადამიანებთან, მე მქონდა თუნდაც ურთიერთობა. სარკალბოტონის შურა ჯანელიძე, სარკალბოტონის ციცინო ციცქიშვილი, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა. ბატონი ზურაბ ჯაფარიძე, ქალბატონი ნანი ბრიგვაძე და ის დიდი სკოლა. მაგრამ სულ რაღაცა ბოლო 6 თუ 7 წელიწადია, რაც მე გავხდი პოპულარული და შესაბამისად, რა თქმა უნდა, აქ არის ძალიან დიდი დამსახურება მამულიჩასი. ნუ ხა კონკრეტულად მამულიჩა არის, მაგრამ საერთოდ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მენეჯერს, პროდიუსერს, იმიტომ რომ ის გაძლევს თორემ. მაგრამ როცა ის არის ოჯახის წევრი, მით უმეტეს უფრო ადვილია. უფრო ადვილია, რატომ? დობის ფაქტორია. იმიტომ რომ შესაბამისად, როცა ადამიანს გაქვს შემოქმედებასთან ურთიერთობა და ეს, რა თქმა უნდა, შემოქმედება არის თანხებთან დაკავშირებული, საერთოდ მე არ მიყვარს ჩემს მეგობართან და ძალიან ახლობელ ადამიანთან, როგორ ვკითხავ, ფინანსური ხო, აი, ყოველთვის რაღაცნაირად მზღუდავს ეს და უხერხულ მდგომარეობაში მაგდებს და ამ შემთხვევაში რადგან ხო აბსოლუტურად მოხსნილი მაქვს და ამიტომ
გარდა ამისა, მან ძალიან კარგად იცის რა უნდა გააკეთოს, თავის საქმე ძალიან კარგად იცის, საკმაოდ ნიჭიერი ადამიანია. და შესაბამისად ეხლა რო გითხარ რომ ყველაფერში ვემთხვევით და ვეთანხმებით ერთმანეთს მეთქი მოგატყუებ ესე არ არის იმიტომ რომ მე ჩემი აზრი აქვს მას თავისი აზრი აქვს მაგრამ ხშირ შემთხვევაში ის ისე ხდება ხოლმე რომ ყოველთვის რაღაცა შეთანხმებამდე მივდივარ და შედეგიც არ აყოვნებს ну დღესდღეობით ითვლება რომ ჩემი და მამულიჩას ტანდემი არის გამართლებული ჩემ შემოქმედებაში ხა ჩემი ცხოვრება ეს კიდე აბსოლუტურად სხვა თემა არის და არ არის საინტერესო თუმცა მე ვფიქრობ რომ პირადი ცხოვრება აბსოლუტურად დაისახება შემოქმედებას აი თქვენ თქვით რომ ექსპერიმენტების მომხრე არა ვარ მამულიჩა როგორც ჩანს უფრო ნოვატორია იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს გამსხალმე ამ ფრო აი რატომ გეშინიათ ექსპერიმენტი აი რა გონიათ რომ აი რატომ არ გინდათ რომ გაიაროთ ეს ექსპერიმენტი იმიტომ არ მინდა რომ მე არ ვარ დამწყები მომღერალი ეს ერთი და მით უმეტეს იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიშრომი იმისთვის რომ მე ამისთვის მიმიღწია და შემდეგ კიდე ჩვენი საზოგადოება ჩვენი მსმენელი და მაყურებელი ძალიან პრეტენზიულია და სამწუხაროდ ეს ყოველთვის ესე ხდება ხოლმე რაც არ უნდა ბევრი კარგი გააკეთო აი ერთი რაღაც რო შეგეშალოს იმას არ გაპატიებენ მე არ მინდა რომ ჩემთვის სავალალო აღმოჩნდეს ერთი პატარა ნაბიჯიც კი და ამიტომ ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე რომ ყველა ჩემი ნაბიჯი იყოს ძალიან მოზომილი ზომიერი საერთოდ ზომიერება ყველაფერში მიყვარს და ყოველთვის უფიქრდები და ძალიან ბევრს ვფიქრობ ჩემს შემდგომ ნაბიჯზე. ამას მნიშვნელობა არ აქვს, ჩემი შემოქმედება იქნება, ჩემი ნებისმიერი სიტყვა იქნება თუ ასე შემდეგ. მით უმეტეს როცა შენ ყოველთვის ხარ ყურადღების ცენტრში, მე ვფიქრობ რომ მაქსიმალურად უნდა ეცადო რომ გააკონტროლო შენი თავი. იმიტომ რომ ჩვენი პროფესია ჩვენი პროფესიის ადამიანები ალბათ იმისთვისაც იხსრიან რომ მიაღწიონ ამ პოპულარობას. პოპულარობას რა თქმა უნდა თავისთავად ახლავს ძალიან ბევრი როგორც პოზიტიური ასევე ნეგატიური მოვლენები და ამიტომ შესაბამისად მაინც ვფიქრობ რომ სასურველია რომ მე ჩემი ყველა ნაბიჯი გავაკონტროლო. მაგრამ აი ყოფილა დაუშვათ ისეთი შეცდომა რაც არ გაპატიეს როდესმე. ანუ საერთოდ რამდენად ხშირად ეხვევით ხოლმე აი შოუ ბიზნესურ ინტრიგებში. აი ძალაუნებურად შეიძლება აბსოლუტურად არ ვფიქრობდეთ, მაგრამ რაღაცნაირად აღმოჩნდეთ ხოლმე ინტრიგის მსხვერპლი. და მაქსიმალურად ვცდილობ რომ არ ჩავერიო, იმიტომ რომ თუმცა ძალიან ბევრჯერ იყო ამის მცდელობა და პროვოცირება, მაგრამ ნუ მაინც ალბათ რაღაცა. აი თუ წაგიკითხავთ დაუშვათ თქვენ შესახებ რაღაცა არა სახარბიელო წერილი ჟურნალში. კი, ძალიან ბევრჯერ სხვათა შორის. აი ამ მხრივ არ რეაგირებთ ხოლმე, არ ცდილობთ პასუხი გასცემ. ეს მათი პრობლემა არის, ასე რომ ამას თვითონ ხალხი განსის და ასე რომ მე მაინც არ ვთვლი რომ აუცილებელია პასუხის გაცემა. საკმაოდ პროდუქტიული მუსიკოსი რო ხართ ეს ყველამ ძალიან კარგად. ნუ თავისთავად ეს ყოველთვის თავის ახლავს მე ეხლა ვთქვი რომ პოპულარულ ადამიანს ყოველთვის ახლავს ნეგატიური მოვლენებისთან დაყვება და ასე რომ შესაბამისად, ну რა თქმა უნდა, ჯანსაღი კრიტიკა ძალიან კარგია, იმიტომ რომ არ შეიძლება ხა ადამიანი ყოველთვის ილაპარაკო, რომ ძალიან კარგია, ძალიან კარგია, ძალიან კარგია და თავისთავად ამას ადამიანი ეჩვევა და ითვალისწინებთ ამ კრიტიკას იღებ ჩანიშნებს. გაჩნია ვისგან. რამდენად კომპეტენტურია დაუშვათ იმ სფეროში, რაზეც გელაპარაკებთ ალბათ ბუნებრივი. თერა პრინციპში მე ცოტა სხვა ესე ღირსებებს ვაფასებ საერთოდ ადამიანში, იმიტომ რომ ჩემთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს ადამიანი როგორი შემოქმედია, მთავარია იყოს ადამიანი და შეგიძლიათ გაიხსენოთ ზოგი ძალიან ბოროტდება და ასე რომ შეგიძლიათ გაიხსენოთ ზუსტი ციფრი, რამდენი ალბომი გაქვთ გამოშვებული. თუ არ ვცდები მე-7 ალბომი. მე-7 არის ის პოპულარული დუეტები, რომლებიც შეიძლება მერვე იყოს. უბრალოდ მე მაშინ ეხლა ჩამონათვალს გავაკეთებ. პირველი ალბომი, რომელიც გამოვიდა ისრაელში. შემდეგ პაემანი, ოცნება შენზე, საუკეთესო სიმღერების ნაკრები, სინგლი, თუ ჩავთვლით ამას, ჯუჯალარი და ქრებიან და ჩდებიან. სულელი წვიმა, ორი ვარიანტი, ანუ პირველი ნაწილი და შემდეგ უკვე სრული ვარიანტი ამის. პოპულარული დუეტები.
ხანო 7. ამდენი 7 გამოგვიყვება. და 3 სოლო კონცერტი ეს უკვე საკმაოდ თამბერსტავისია. 7 წლის განმავლობაში მოახერხეთ ამდენი რაღაცის გაკეთება. 99 წლიდან. 2000 წელს იყო თქვენი პირველი სოლო კონცერტი, რომელსაც დღეს ჩვენი მაყურებელი იხილავს ეთერში. ფაქტობრივად 5-6 წლის განმავლობაში. აი მე მინდა გკითხოთ, აი ამ 3 სოლო კონცერტის აი რაღაცა მოკლე მიმოხილვა რო გავაკეთოთ. იყო თქვენთვის რომელიმე გაცილებით გამორჩეული, გაცილებით საყვარელი ან შეიძლება რომელიღაცადან რაღაცა ცუდი მოგონება დაგჭათ. ანუ რამდენად გაიზარდა პირველი შემდეგ ბოლო კონცერტამდე ლევატორტომი. პატარა მოკლე მიმოხილვა ჩავატაროთ 3 კონცერტი. აი ამ 3 კონცერტიდან რომელიც კი მე გამიმართავს მაინც ალბათ უპირატესობას მივანიჭებდი პირველ კონცერტს. თუნდაც იმიტომ რომ ეს არის პირველი კონცერტი. თუნდაც იმიტომ რომ გაცილებით მე ვფიქრობ უფრო უკეთეს ფორმაში ვიყავი ფიზიკურად. და უფრო მე ვფიქრობ რომ სერიოზული ნამუშევარია. მხოლოდ იმიტომ რომ ეს იყო ფილარმონიის დარბაზში. დანარჩენი 2 კონცერტი იცით რომ იყო სპორტის სასახლეში. თუმცა მე მახსოვს ძალიან დიდი აჟიოტაჟი მეორე კონცერტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ ფაქტიურად ახალი ნამშობიარები იყავით ამ კონცერტის დროს და სერიოზული განაცხადი იყო. 3 თვის იყო, თან ჯანმრთელობა საკმაოდ შერყეული მქონდა, ძალიან ცუდად ვიყავი, მქონდა ანემია. და ფაქტობრივად ვიყავი წამლების ქვეშ ისე ვიმუშავე. და აი რატომ გააკეთეთ აი ამ დროს, აი ზუსტად სუსტი ჯანმრთელობის ფონზე? ეს რაღაცა თვითდამტკიცების მომენტი იყო? არა, თვითდამტკიცების მომენტიც არ იყო, არანაირად, იმიტომ რომ 2000 წელს როცა მე კონცერტი მივეცი, უკვე რაღაცა პერიოდი გავიდა. ანუ პრინციპში აი პროდიუსერის მუშაობაც ალბათ ის არის, რომ ზუსტად იმ დროს უნდა გააკეთო კონცერტი, როცა ეს არის აქტუალური. არ უნდა მოძველდეს შენი რეპერტუარი, იმიტომ რომ მე უკვე დავიწყე ახალი სიმღერებით შევსება ჩემი რეპერტუარის, შესაბამისად რა თქმა უნდა ძველი რეპერტუარიც იყო, მაგრამ გარდა ამისა რა თქმა უნდა მქონდა მატერიალური დაინტერესებაც, იმიტომ რომ ფაქტობრივად ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავით მაშინ გახსოვთ იმ წელს გაგქურდეს და ფაქტიურად მე და მამულიჩამ ასე ვთქვათ ცხოვრების რაღაც ეტაპი თავიდან დავიწყეთ და შესაბამისად რა თქმა უნდა იყო როგორც შემოქმედებითი ასევე მატერიალური დაინტერესება და რისკის ფაქტორიც ძალიან ბევრი იყო თუ თვლით რომ ლევატორტომეს რისკის ფაქტორი არ აქვს. არა, როგორ არ არის რისკის ფაქტორი, იმიტომ რომ დახარჯავდით ძალიან ბევრს დაუშვათ იმ მატერიალური სიტუხჭირის ფონზე. ფოტოშოპი 3-ვე კონცერტში საკმაოდ დიდი თანხა არის დახარჯული, იმიტომ რომ თუ გინდა ეს ეთყობა ყოველთვის თუ გინდა რომ რაღაც მოიპოვო და შენი შემოქმედება გახადო ძვირად ღირებული და ასე შემდეგ იმაში ძალიან დიდი ფული უნდა ჩათო. რა თქმა უნდა, მაგრამ აი მაშინ როდესაც ყველაზე ძალიან გიჭირდათ, როდესაც ხარჯავთ ამ აი ზუსტად იცოდით რომ შემოვიდო და რომ ამოიღებდა იმ ხარჯს და კიდე დაუშვათ ცხოვრების რაღაცა ეტაპს დაიწყო. ეხლა რომ გითხრათ რომ არ ვიცოდი მეთქი მოგატყუებ რაღაც ну, რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეულწილად ჩემს შესაძლებლობებში დაწონებული ვიყავი, მაგრამ ბოლომდე დაწონებული ნამდვილად არა, იმიტომ რომ ეს მე ვფიქრობ, რომ ცოტა სიცოცხლელი ტოლფასია, იმიტომ რომ არსებობს რაღაც პრობლემები, თუნდაც იგივე პოლიტიკური მდგომარეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან ბევრი რამ არის გასათვალისწინებელი, მაგრამ მე ვფიქრობ, აი ეს ბოლო კონცერტი, რომელიც 7 დეკემბერს გაიმართლა, ეს იყო აბსოლუტური, აი არ ვიცი ვერ გეტყვი, საოცარი რისკი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხელისშემშლელი ფაქტორი იყო, ეს იყო ის რომ ძალიან ციოდა, ის რომ მალე ღამდება, ის რომ ხალხს ძალიან უჭერს და ის რომ ფაქტობრივად არაფერი არ ხდებოდა საერთოდ. და მე ისიც კი მახსოვს, როცა 4-ს უკლდა 10 წუთი, 5 საათზე იყო კონცერტი დანიშნული 4-ს უკლდა 10 წუთი, როცა მივედი დარბაზში და დაახლოებით 1-200 კაცი იდგა გარეთ. მაშინ ალბათ მივხვდით რომ აი ეს იყო ისეთი შოკი ჩემთვის, რომ აი იმდენად ნერვიულობდი, არაჩვეულებრივი რეკლამა ჰქონდა კონცერტს. რაც შეეძლო მაქსიმალურად მამულიჩემ ყველაფერი გააკეთა და სხვათა შორის ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის თქვენს ტელევიზიას მაესტროს. აი ყველანაირად თუ კი რა მე ჩემს მაგივრად იმ ეთერში და აქ და ინტერვიუს აძლევდა იქ მამულიჩა და ჩვენს ეთერში და ამერიკაში ვიყავი და
ამიტომ არ უნდა ესე ვთქვათ ტემპი არ უნდა დავარნილიყო ამისა და ვიფიქრე რომ ეხლა რომ არ მოვიდეს ხალხი. მაგრამ რა ხდებოდა, იცი შემოდიოდნენ ჟურნალისტები, ჩემი მეგობრები ახლობლები. ეხლა ხალხი რომ არ მოვიდეს, ის კი არ იქნება რომ შენ მაყურებელი შეგიმცირდა, ან რაღაცა უბრალოდ ეს სიტუაცია არის ესეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ალბათ ეს ჩემში რაღაცას ცუდ ემოციას გამოიწვევდა. ალბათ ჩემთვის ადგას ვიფიქრებდი რომ შეიძლება აი რაღაცა პერიოდი გავიდე და მეტყვი დავუშვათ ჩემი შემოქმედება აქტუალური აღარ არის, აღარ აინტერესებდა ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ რომ ეს იყო ძალიან დიდი გამარჯვება და ძალიან დიდი გამხნევება იმ ადამიანებისგან, ვისაც უყვართ ჩემი შემოქმედება. მიუხედავად აი ამდენი წინააღმდეგობებისა, ეს ადამიანები მაინც მოვიდნენ და ნუ აი ვერ გიტყვით, ჩემს სიხარულსაზღვარი არ ქონდა, როცა გავედი და დამხვდა სავსე დარბაზი. მოდით ახლა კონკრეტულად იმ პირველ კონცერტზე ვისაუბროთ, რა ჯგუფი მუშაობდა ამ საკმაოდ ისეთ მე ახლა გავიხსენე, როცა თქვენ მოგვაწოდეთ კასეტა, მე გავიხსენე ეს კონცერტი და მივხვდი მართლა ძალიან სერიოზული შოუ იყო თანაც 2000 წლისთვის. ეს ერთ-ერთი პირველი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ქართულ ესტრადაზე. მომღერლის პირველი შოუ იყო. რა ჯგუფი მუშაობდა, ვინ აკეთებდა თქვენთან ერთად კონცერტს? რა თქმა უნდა, მამულიჩა დათო დოიაშვილი რეჟისორი, სამივე კონცერტის რეჟისორი გახლავთ დათო დოიაშვილი. და მე პრინციპულად არ მივმართავ ხოლმე სხვა რომელიმე რეჟისორს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. ისევ ექსპერიმენტის გეშინია. არა, ექსპერიმენტის არ მეშინია, უბრალოდ მე ძალიან მიყვარს დათო და ძალიან ნიჭიერი ადამიანია და ჩვენ აბსოლუტურად როგორ გითხრა, ერთ სიტყვაში უგებთ ერთმანეთს. მე მასთან არ მიჭირს მუშაობა და აი ბევრ რაღაცაში დავუშვათ არის ხოლმე კამათი, მაგრამ აი საბოლოოდ მაინც მიდიოდ ხოლმე იმ შეთანხმებამდე და ამას ყოველთვის კარგი შედეგი მოაქვს. დიზაინერი ავტოცვიტინიძე, ქორეოგრაფი თეა გობეჯიშვილი. და რა თქმა უნდა, ის კომპოზიტორები, ვისთანაც მე ძალიან აქტიურად მუშაობ, ეს არის რუსა მორჩილაძე, ლილიკო ნემსაძე, ბატონ ჯემალ სეფიაშვილი, ბატონ ივაჟე აზერაშვილი, ნატო გელაშვილი. ეს ადამიანები არიან, ვისთანაც მე ძალიან აქტიურად მუშაობ, ნუ განსაკუთრებით რა თქმა უნდა, ნატო გელაშვილთან, რუსა მორჩილაძესთან და ლილიკო ნემსაძესთან. და ირინა სანიკიძე. რომელიც თითქმის თქვენი ყველა არა, მაგრამ მეტი წილი ჩემი ალბომში შესული სიმღერების ტექსტები ეკუთვნის ირინა სანიკიძეს. და ხომ არ მიგეჩვენებათ, რომ ეს ტექსტები ძალიან დაემსგავს ერთმანეთს. საერთოდ არა მარტო თქვენთვის ირინა სანიკიძე თითქმის მთელი ქართული შოუ ბიზნესისთვის წერს ტექსტებს. სხვათა შორის ერთ-ერთი პირველი ვიყავით მე და აჩიკო მეფარიძე, როცა პირველად ირინამ შექმნა ტექსტი მუსიკისთვის. და მაშინ მე ალბათ ირინა არ მიწყენს, უბრალოდ მე ამას ბჭყალებში ვამბობ, რომ მაშინ დავუშვათ რაღაც ფრაზები ესეთი გაცეთილი არისო. და თუ კი რამე, ესე ვთქვათ, მარაგი ქონდა ირინას, უნიჭიერესი ადამიანია და უკარგესი ადამიანია, იმიტომ რომ შეუძლებელია ამდენი ტექსტი და გარდა ამისა, იცი, და გამორიცხული ისინი არ გავდეს. კარგი ტექსტები წერს, არაჩვეულებრივი ადამიანია და ყოველთვის დადებითად გმუხტავს ირინა. და საერთოდ იცი, აი ჩემ შემოქმედებაში ეს ხდება ხოლმე, ყოველთვის ეთყობა რაღაც მიზიდულობის ძალა მაქვს და ყოველთვის გარდა იმისა, რომ მათი შემოქმედება ჩემთვის ძალიან მორგებულია და რა თქმა უნდა, ჩემი შემოქმედების წარმატების, ესე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილი არის, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ადამიანთან ურთიერთობას. აი ეს იყო ის გუნდი, ვინც შექმნა ჩემი პირველი სოლო კონცერტი. რომელსაც დღეს მაყურებელი ჩვენს ეთერში იხილავს და ბოლოს ჩვენ შეიძლება დილამდე გავაგრძელოთ საუბარი, თუმცა შეზღუდულები ვართ დროში და მე მინდა ბოლოს თქვენს მომავალ გეგმებზე, ანუ რას აპირებთ, მე ვიცი, რომ ისევ მიემგზავრებით, ისევ მე მგონი მოსკოვში. კი, მოსკოვში გამემგზავრები ალბათ რამოდენიმე დღით, მაგრამ კონკრეტულად ჯერ რა იქნება ამაზე. ნამდვილად ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჯერ მიცნაც არ მაქვს გარკვეული
ალბათ როცა ყველაფერი დაალაგდება ამის შესახებ მე მოგახსენეთ, მაგრამ მე მინდა ვისაუბრო უფრო მთავარზე, ეს არის პროექტი ლაზურ მეგრული ალბომი. და ფესვებთან ერთად დაიწყე. რა თქმა უნდა, ფესვებთან ერთად დავიწყე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენმა უთმენდესმა ილია მეორე მომცა კურთხევა ამ პროექტზე. ორი სიმღერა უკვე ჩაწერილია, ეს ერთი მეგრული სიმღერა პოპური ფესვებთან ერთად და ლაზური სიმღერა. ეხლა მუშაობ ჭაბუკა ამირანაშვილთან ერთად, ძირითადად ლაზურ ტექსტებზე, ლაზურ დიალექტზე შექმნილ ტექსტებზე იმუშავებს მიშა ლაბაძე, რომელიც გახლავთ საპატრიარქოს რადიოს რედაქტორი და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ჩემს შემოქმედებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი. გარდა იმისა, რომ შემოქმედებითაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე ვფიქრობ, რომ ამას კიდევ უფრო სხვა დატვირთვა აქვს. აი თქვენ ჩამოთვალეთ ძალიან სერიოზული პედაგოგები, ვოკალის, ვისთანაც მუშაობდით, მაგრამ აი ლაზური სიმღერა მაინც აბსოლუტურად სხვა მიმართულებაა. მე რატომღაც ასე მგონია, შეიძლება არ ვარ მართალი, ამას რაღაცა სხვანაირი მანერა ჭირდება შესრულებით. თქვენ სკოლა გავლილი გაქვთ თუ აპირებთ, რომ ვიღაცა ძალიან კომპეტენტურს მიმართოთ ამ სფეროში? სკოლა ალბათ ის არის, რომ მეგრილი ვარ. მეგრული და ლაზური დიალექტი ძალიან გავს ერთმანეთს. დაახლოებით თვენახევრის წინ, როცა იყვნენ ლაზები ჩამოსულები თბილისში ფესტივალზე 23 ნოემბერს. მე შევხვდი ამ ადამიანებს და ვისაუბრეთ თარჯიმნისგან. არა, ისინი საუბრობდნენ ლაზურად, მე მეგრულად და სხვათა შორის გავუგეთ. კი, არაჩვეულებად გავუგეთ ერთმანეთს. მათ ჩავამიტანეს არაჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც ახლა უნდა გაკეთდეს. და ჩავწერო და ალბათ შეიძლება ჩემმა, ესე ვთქვათ, აი ამ წარმომავლობამ, კუთხურმა წარმომავლობამაც განაპირობა ის, რომ მე დავინტერესებული ვიყავი ამ პროექტით. და ნუ რა თქმა უნდა, ვიცი როგორ იმღერება მეგრული სიმღერა. ენა ვიცი მეგრული, ეს ძალიან მეხმარება. და გარდა ამისა, თვითონ ძალიან დიდია ინტერესი ლაზებისა, რომლებიც ცხოვრობენ თურქეთში და ასევე ევროპის სხვადასხვა ქალაქებში. და ძალიან ხშირად მომდის ხოლმე წერილები ჩემ საიტზე. და მე როგორც ვიცი, ეს ლაზურ ენაზე, ლაზურ დიალექტზე ჩაწერილი სიმღერა უკვე თურქეთში აქვს და ისმენენ და ძალიან მოწონთ. მე გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას, მართლა ძალიან სერიოზული წამოწყებაა და გისურვებთ წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა მსტუმრობისთვის და კონცერტის მოწოდებისთვის. მაყურებელს კი ვეთყვი, რომ დარჩით ჩვენს არხზე, იმიტომ რომ მართლა ძალიან სასიამოვნო კონცერტს ნახავთ, რომელიც ძალიან დიდი ხნის შეიძლება არა 5 წლის წინ იყო, მაგრამ ძალიან საინტერესოა ნამდვილად და ძალიან სასიამოვნო საღამო გელოდებათ მაესტროსთან ერთად. ჩვენ ერთ კვირაში ისევ შევხვდებით, ისევ უახლესი ინფორმაციებით.